BMG. მშვიდობისა 22 ნოემბერია მიდის მიუხედავად შემართებით და საქმიანად ვიწყებთ დღეს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. რაც უფრო მეტ რეფორმას ატარებს საქართველო, მით უფრო დიდია ევროკომისიის მხარდაჭერა, ასეთია გზავნილი ბრიუსელიდან პრემიერის და ევროკომისიის პრეზიდენტის შეხვედრის შემდეგ მამუკა ბახტაძემ და ჟან-კლოდ იუნკერმა 2018 წლის სამოქმედო გეგმასა და ფინანსური მხარდაჭერის პროგრამის შეთანხმებების დოკუმენტს ხელი მოაწერეს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე BMG-სთან ამბობს, რომ როგორც საბანკო, ისე არასაბანკო საფინანსო სექტორთან პრობლემური აქტივების 90%-ზე მეტი უკვე შეთანხმებულია. ამასობაში პროკურატურამ ვალების ჩამოწერის პროგრამის კანონიერების შესწავლა დაიწყო. BMG-ს მთავარ პროკურატურაში განუმარტეს, რომ თუ ამ გარიგებაში დანაშაულის ნიშნებს აღმოაჩენენ, საქმეს შემდგომი მსვლელობა მიეცემა. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ადგილზე სასტუმროს მშენებლობის საკითხი კვლავ გაურკვეველია. ფლობელ კომპანიას მერიასთან ჯერჯერობით სასტუმროს შენობის ესკიზი არ შეუთანხმებია. დედაქალაქის მუნიციპალიტეტის 2019 წლის ბიუჯეტის პირველადი პროექტით 871 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ეს თანხა კი მიმდინარე წლის დაზუსტებულ ბიუჯეტს 41 მილიონი ლარით ჩამორჩება. თბილისის მერიის ინფორმაციით პროექტ ოლიმპიური ვარსკვლავის შეჩერებული მშენებლობის პრობლემის გადაჭრა უახლოეს პერიოდში მოხდება და სამშენებლო სამუშაოები ამ პროექტზე განახლდება. რატომ ვერ იზიდავს ქობულეთის თავისუფალი ტურისტული ზონა ინვესტორებს? აჭარის მთავრობა კითხვაზე პასუხის მიღებას კვლევით აპირებს. კომპანია Eventer Gym სიგუას წინააღმდეგ სარჩელი პროკურატურაში შეიტანა და საკითხთან დაკავშირებით ამ დროისთვის მოკვლევა მიმდინარეობს. საქართველოს პარლამენტი ჰიდროტექტონიკური ნაგებობების უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესახებ კანონის მიღებას აანონსებს. მშვიდობის და საქმიანი დილის ერთგული მაყურებელი მისალმებისთანვე კარგი ამბით მინდა დავამშვიდობ. კაპეტრიაშვილის გუშინდელი მსოფლიო როგორც ასეთი თუ არ გამოგიტოვებიათ, მიხვდებით რამდენად მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს დილიდან გასაცნობი. მოკლედ, ინტერპოლის გენერალური ასამბლეის 97 სესიაზე პრეზიდენტად სამხრეთ კორეის წარმომადგენელი კიმ ჩენ იანგი აირჩიეს. დუბაიში გამართულ არჩევნებზე მან რუსეთის წარმომადგენელზე ალექსანდრე პროკოპჩუკზე მეტი ხმა მიიღო და შესაბამისად მხარდაჭერა მისი წარმატებაც განაპირობა. ის ფაქტი, რომ ნომერ პირველი სამძებრო საპოლიციო სტრუქტურა მსოფლიოს მასშტაბით შეიძლებოდა რუს პროკოპჩუკს ჩაბარებოდა, საკმაოდ უარყოფითად იყო შეფასებული. უკრაინა და ლიეტუვა ორგანიზაციის დატოვებით იმუქრებოდნენ, თუ რუსეთის წარმომადგენელი ამ პოსტზე იქნებოდა არჩეული. შიშები არ გამართლდა და 29 სექტემბერს გაუჩინარებული ყოფილი პრეზიდენტის ჩინელი მენ ჰუნვეის შემცვლელი კორეელი ჩენ იანგი იქნება. მსოფლიოს ამბებიდან სიახლე ისიც არის, რომ შტატებში გაშიფრეს რუსულ-ირანული რთული ფინანსური სქემა, რომლის საშუალებითაც ეს ქვეყნები სირიის მმართველი დიქტატორის ბაშარ ალ-ასადის რეჟიმსა და ტერორისტებს ეხმარებიან. შტატების ფინანსთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში ასეთი ჩანაწერი შეგვიძლია ამოვიკითხოთ. დღეს ჩვენ ვიღებთ ზომებს იმ სქემის წინააღმდეგ, რომლის ფარგლებშიც რუსეთი და ირანი ბაშარ ასადის რეჟიმს მხარს უჭერენ და მიმართავენ ფულად სახსრებს ირანის დამაზიანებელი მოქმედებების დასაფინანსებლად. ამ საკითხთან დაკავშირებით ფინანსთა სამინისტრომ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სასანქციო სიას 3 იურიდიული პირით დაამატა. კომპანიები სირიისათვის ნავთობის მიწოდების შემოვლით სქემაზე მუშაობდნენ. სანქციები დაწესდა ირანული კომპანიების კიშ მედიკალისა და ფარმაკოუთიკალის წინააღმდეგაც. ამერიკული მხარის ცნობით ირანიდან სირიაში მილიონობით ბარელი ნავთობი შედის და ამისთვის ირანი რუსულ-ირანულ შუამავალ კომპანიებს იყენებს. ნავთობის სანაცვლოდ ასადი ირანს მილიონობით დოლარს უხდის. ამ ფულით კი ტერორისტული ორგანიზაციები ჰეზბოლა და
ხამასი ფინანსდებიან. აი, ასეთი ამბები გვაქვს სოფლიოდან. თქვენი არ ვიცი, მაგრამ ჩემთვის არანაკლებ საშიში პერსპექტივა აღმოჩნდა იმის რეალობაში წარმოდგენა, რაზეც ჯერ მხოლოდ ვარაუდები ისმის, თუმცა ამბობენ, რომ 2050 წლისათვის კაკაოს პლანტაციების გაქრობა გველოდება. ამბობენ, რომ ამ დროისათვის დედამიწაზე კაკაოს პლანტაციები საერთოდ ვეღარ გაიხარებსო. მიზეზი ჰაერის გამოშრობა და გლობალური დათბობაა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ შოკოლადის გარეშე შეიძლება დავრჩეთ. პრობლემა ის არის, რომ კაკაო ტროპიკულ ტყეში ვიწრო ზოლებად მოდის, ანუ იმ ადგილებში, სადაც მაღალი ხეები და სხვადასხვა სახის ტროპიკული მცენარეები ხარობს. იქ ჰაერის ტემპერატურა, ტენიანობა და წვიმა მთელი წლის განმავლობაში სტაბილურად ერთნაირია. გლობალური დათბობისა და დედამიწაზე ჰაერის გამოშრობის პირობებში კი რა თქმა უნდა ეს მოცემულობა შეიცვლება. სწორედ ამიტომ ჩნდება ჩვენი პლანეტიდან შოკოლადის გადაშენების საშიშროება. კალიფორნიის უნივერსიტეტის მეცნიერები მუშაობენ თემაზე, რომ ეს მცენარე გადაშენებას გადაარჩინონ. ცდილობენ, როგორც აღმოჩნდა, გენეტიკის რედაქტირებას, ტექნოლოგიის გამოყენებასაც, რათა ისეთი დნმ გამოიყვანონ, რომელიც მომავალში გარემოში შექმნილ პირობებს გაუმკლავდება და მოსავალიც გვექნება. მოკლედ, ვიდრე კაკაოს მადლის გამოყენების შესაძლებლობა გვაქვს, გემრიელი ბრაზილიური ყავის გემოთი კოკაკოლათი შეგვიძლია დავთქვით და რა თქმა უნდა საქმიანი დილას ვუყუროთ. გარემოს რაც შეეხება, კიდევ ერთი კვლევის შედეგი მაქვს დილიდან გასაზიარებელი. გარდიანმა დაწერა ამ შემთხვევაში, რომ ახალი კვლევით ჰაერის დაბინძურება გლობალური სიცოცხლის ხანგრძლივობას დაახლოებით 2 წლით ამცირებს. ადამიანთა ჯანმრთელობისათვის ამჟამად ერთ-ერთი ყველაზე დიდი საფრთხე სწორედ დაბინძურებული ჰაერია. კიდევ ერთხელ გვითხრეს მეცნიერება, რომ საწვავის გამოყენებისაგან გამოწვეული დაბინძურება ძალიან დიდი რისკის შემცველია. მაგალითად, ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ინდოეთი და ჩინეთი და სადაც ჰაერის დაბინძურება მაღალია, სიცოცხლის ხანგრძლივობა დაახლოებით ჯამში 6 წლით არის შემცირებული. მოსახლეობის ჯანმრთელობაზე დაბინძურებული ჰაერი უფრო დიდ უარყოფით გავლენას ახდენს, ვიდრე მაგალითად თამბაქოს კვამლი ან შიციც კი. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ მოსახლეობის 90% ჯანმრთელობისათვის საშიშ ჰაერს უნთქავს, რაც ყოველწლიურად 7 მილიონ ადამიანს კლავს. სავარაუდოა, რომ ეს რიცხვები მოცემულ რეალობასთან სათანადოდ ვერ ასახავს გარემოს, რადგან კვლევაში ჰაერის დაბინძურების მხოლოდ ერთი ასპექტი. ჰაერში არსებული ნაწილაკები იყო შესწავლილი. უფრო კომპლექსურ მოდელებზე დაყრდნობით, ჰაერის დაბინძურება ყოველწლიურად 9 მილიონ ადამიანს უსწრაფებს სიცოცხლეს. ამ კვლევის ფარგლებში ჰაერის ხარისხისა და სიცოცხლის ინდექსიც არის შექმნილი, რითაც ადამიანებს შეუძლიათ დაადგინონ, თუ რამდენი წლით უფრო მეტხანს იცოცხლებენ ისინი, თუ ჰაერი დაბინძურებული არ იქნება. მაგალითად, ინდოეთში მცხოვრები ადამიანები საშუალოდ 4 წელიწადზე მეტი ხნით გაიხანგრძლივებენ სიცოცხლეს, თუ ქვეყანაში არსებული ჰაერი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ დაწესებულ სტანდარტებს დააკმაყოფილებდა. ინდოეთის შტატ უტარ-პრადეში კი ჯანსაღი ჰაერის არსებობის შემთხვევაში ადამიანის სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 8,5 წლით უფრო მეტი იქნებოდა. შტატებში პოპულაციის 1/3 დაბინძურებულ გარემოში ცხოვრობს და სუფთა ჰაერის არსებობის შემთხვევაში მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა მსოფლიო ჯანდაცვის ინფორმაციით 1 წლით გაიზრდებოდა. შეჯამებისათვის ჰაერის დაბინძურება გლობალურ საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობას თითქმის 2 წლით ამცირებს. თამბაქოს შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი დაახლოებით წელიწად-ნახევარია. დილიდან დაიზაფრებით და ნუ შეშინდებით, უბრალოდ დღეს მაინც საკუთარი ავტომობილის ნაცვლად საზოგადოებრივი ტრანსპორტით იმგზავრეთ და ესეც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება. და მე რა რომ წვიმს. მანქანით, ფეხით თუ საზოგადოებრივი ტრანსპორტით არ ვიცი, მაგრამ საფინანსო ბაზრის განვითარებისათვის ცოტათი წინ წავიწიეთ საქართველოში, როგორც ამბობენ. ქვეყანაში კიდევ ერთი ასოციაცია იქმნება, ამჯერად პროფილური ინტერესის მიხედვით კომერციული ბანკებისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების სახაზინო სამსახურებმა ფინანსური ბაზრების ხაზინების პროფესიული წრეები გააერთიანა. ამ ასოციაციის მთავარი მიზანი მონაწილეთა პროფესიული ცოდნის გაღრმავება და სახაზინო ბაზრების შესაბამისი საერთაშორისო პრაქტიკის დანერგვა უნდა იყოს. ასოციაციის ერთ-ერთი პირველი ამოცანა ქართულ ბაზარზე საერთაშორისო გლობალური სავალუტო ბაზრის კოდექსის FX Global Code-ის პრინციპების დანერგვა გახლავთ. ბიზნეს მედიას ინფორმაციით, FX Global Code-ის საერთაშორისო ანგარიშწორებათა ბანკის ინიციატივით შექმნილი სამუშაო ჯგუფის მიერ არის შემუშავებული. მის შექმნაზე რამდენიმე წელიწადი მსოფლიოს წამყვანი ცენტრალური ბანკები და სავალუტო ბაზრის მსხვილი კომერციული მონაწილეები მუშაობდნენ. კოდექსი სავალუტო ბაზარზე საერთაშორისო მასშტაბით ერთიან წესებს და ქცევის პრინციპებსაც აწესებს. მისი მიზანი კი არის ის, რომ ბაზარი უფრო გამჭვირვალე იყოს, ფინანსური ბაზრის მონაწილეებს შორის სამართლიანი ქცევის ნორმები არსებობდეს და ფინანსური
ფინანსური ინსტიტუტების შიგნით ორგანიზაციული სტრუქტურის მიმართ განისაზღვროს მინიმალური მოთხოვნები, რომელიც მათ საქმიანობას საუკეთესო სტანდარტების შესაბამისად უზრუნველყოფს. თავად კოდექსი ოფიციალურად 2017 წლის მაისშია გამოქვეყნებული და იმავდროულად შეიქმნა გლობალური სავალუტო კომიტეტიც, რომელიც ეროვნულ კომიტეტებს ან ასოციაციებს აერთიანებს, რომელთაც საკუთარ ქვეყნებში ამ კოდექსის დანერგვა სურთ. კომიტეტის წევრები არიან ისეთი ქვეყნები, როგორიც არის მაგალითად შტატები, დიდი ბრიტანეთი, ევროზონის ქვეყნები, იაპონია და კიდევ 10-მდე სხვა ქვეყანა. ახლა დაარსებული ორგანიზაციის და ასოციაციის პირველი მიზანი სწორედ ამ ჯგუფში გაწევრიანება იქნება. წარმატებები ქართველ ასოციაციის წარმომადგენლებს. ბანკების თემას ეროვნული ბანკის განახლებული სტატისტიკით გავაგრძელებ საქმიანი დილის ეთერში, რომელშიც აღნიშნულია, რომ ამ წლის ოქტომბერში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგება 103 მილიონი ლარია, რაც 66 მილიონი ლარით მეტია 2017 წლის ოქტომბრის მაჩვენებელს თუ შევადარებთ. ერთ თვეში მაგალითად 103 მილიონი ლარის მოგება ყოველთვიური მოგების რეკორდული მაჩვენებელიც კი არის. ოქტომბერში ბანკების შემოსავალმა 379 მილიონი ლარი დააფიქსირა, აქედან 288 იყო საპროცენტო შემოსავლები და 91 მილიონი ლარი არასაპროცენტო შემოსავლები. 10 თვის ჯამში კი იანვარ-ოქტომბერში ბანკების მოგება 706 მილიონ ლარს გაუტოლდა. ისევ წინა წლის 10 თვეს თუ შევადარებთ, აქ მოგება დაახლოებით 5.5%-ით, ანუ 37 მილიონი ლარით არის გაზრდილი. და აქვე ბანკებზე, სესხებზე ბოლო დროს აქტიურად და ყველა კომპეტენტურად მიიჩნევს თავს მოლაპარაკეთ და Forbes-ის მასალა უნდა გაგიზიაროთ საქმიანებისათვის. წამყვანი ბიზნეს გამოცემის ქართული სახლის ინფორმაციით ეგრეთ წოდებული უმოქმედო სესხების თანადაფინანსება მთლიან სესხებთან მსოფლიოში საშუალოდ არის 1.34%. მსოფლიოს თუ ავიღებთ. ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 28% ჩინეთში ფიქსირდება და ყველაზე მაღალი 48% კვიპროსზე. ასეთი სესხების მთლიან საკრედიტო პორტფელთან შეფარდებას მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებზე დაყრდნობით ითვლის. გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგში ერთ-ერთი კრიტერიუმი სწორედ ვადაგადაცილებულ სესხებსაც ეხება. მაგალითად, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მსოფლიოს 125 ქვეყანაში ფინანსური სტაბილურობის შესაფასებლადაც იყენებენ. ჯამში ფინანსური სისტემის სტაბილურობის ინდექსით საქართველოს მსოფლიოში ამ ნაწილში 92 ადგილს იკავებს. გასულ წელთან შედარებით საქართველოს პოზიცია მკვეთრად არის გაუარესებული 25 პოზიციით. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ჩვენი საერთო სესხების შეფარდება თუ არის ეგრეთ წოდებულ პრობლემურ სესხებთან, სწორედ 92 ადგილს ვიკავებთ ამ მონაცემებით. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ანგარიშის თანახმადვე 2017 წელს საქართველოში მსგავსი სესხების წილი მთლიან სესხებთან საშუალოდ იყო 3.4%-ის ფარგლებში და ამ მაჩვენებლით 56 ადგილზე ვიყავით. საქართველოს მაღალი მაჩვენებელია მაგალითად საფრანგეთში, აქ 3.6% ფიქსირდება. ლატვიაში 3.7%, ლიეტუვაში ასევე 3.7%, პოლონეთში 4% და ჩეხეთში 4.6%. 13.8%-ია ვადაგადაცილებული სესხების წილი მთლიან სესხებში აზერბაიჯანში და ის 118 ადგილს იკავებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. სხვა ქვეყნებსაც თუ ჩავხედავთ, აი მაგალითად იტალიაში 17.1%-ია, ტაჯიკეთში 19%-ს აჭარბებს, უკრაინაში 30.9%-ია და საბერძნეთში 36%-ზე მეტი. ყველაზე დაბალი კი ეს მაჩვენებელი ჩინეთს უფიქსირდება. ჩინეთის შემდეგ კორეის რესპუბლიკას და ახალ ზელანდიას 9.9%-ით. მეოთხე ადგილზე 6.1%-ით კანადაა, ხუთეულს კი შვეიცარია ხურავს 7.1%-ით. ასევე საქართველოზე დაბალია მაჩვენებელი ჩვენს მეზობელ თურქეთში 3.1%-ით განისაზღვრება, იქ მხოლოდ ბელგიაში და დანიაში შესაბამისად 3.4 და 3.2%-ია. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით სექტემბერში ვადაგადაცილებული სესხები, ანუ როცა 90 და მეტი დღე არის გადაცილება სესხის დაფარვისა, არის 6.700.000 ლარით შემცირებული და ჯამში 397.600.000 ლარს უტოლდება. მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 1.6% იყო. ვადაგადაცილებული სესხების თითქმის 52% კი ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. რაც შეეხება უცხოური ვალუტის სესხების თანადაფინანსებას მთლიან სესხებთან, ერთ-ერთი ყველაზე მაჩვენებელი ამ მხრივ მეზობელი ქვეყნებიდან სომხეთს აქვს
62%-მდე, მხოლოდ 1/10% აკლია. სავალუტო ფონდის 2017 წლის მეორე კვარტალის მონაცემებით, მაგალითად, მოლდოვაში უცხოური ვალუტის სესხების მთლიანი მოცულობის 40% ეკავა, თურქეთში 30.1 და უკრაინაში 48, რუსეთში კი 47%. უცხოურ ვალუტაში სესხების მოცულობა ესტონეთში მხოლოდ 7/10%-ია, გერმანიაში კი 10.4% გახლავთ. Forbes არ დავშვერდებით, ოჯახის ღვინოზე უნდა ვისაუბროთ. სწორედ ასეთი სათაურით გამოქვეყნა ვრცელი ინტერვიუ გამოცემამ, რომელიც იუკურიძეების ოჯახსა და მათ ბიზნესზე გვიყვება. ოჯახი უკვე რამდენიმე წელია, რაც ცდილობს დაამსხვრიოს მითი იმის შესახებ, რომ კარგი ღვინო მხოლოდ საქართველოში, ან თუნდაც მხოლოდ საფრანგეთში შეიძლება იწარმოებოდეს. ფსონს კი მხოლოდ ხარისხს დებენ, აფასებენ უკრაინულ ნიადაგს და ახლა უკვე სახელმოხვეჭილ ბრენდ შაბოს ზურგს ყველაზე ძვირფასი ფასეულობით ოჯახით უმაგრებენ. ინტერვიუს საინტერესო დეტალებს მარიამ ადამია გაგოცნობს, რომელიც საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში გვერდება. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა. გამოცემა Forbes მეღვინეობის იდეის ბაზარზე პოზიციონირებისა და სამომავლო გეგმების შესახებ შაბოს ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი იუკურიძე ესაუბრა. მისი თქმით, შაბოს შექმნით მათ განახორციელეს მთავარი იდეა, შექმნილიყო ისეთი მეღვინეობა, რომელიც უკრაინული ღვინის დიდ და უცნობ პოტენციალს წარმოაჩენდა. მართალია, უკრაინა მეღვინეობასთან არ არის ასოცირებული, თუმცა ამ კულტურას ქვეყანაში 2000 წლიანი ისტორია აქვს, რის შესახებაც არ არის ისე ფართოდ ცნობილი, როგორც იდეაში უნდა იყოს. რაც შეეხება შაბოს, მისი დამფუძნებლის თქმით, ის უმაღლესი ხარისხის ტერუარით გამოირჩევა, ხოლო ნიადაგი საუკეთესოა ვაზის კულტივაციისათვის. შედეგად კი თითოეული ეს ამ ელემენტის ერთობლიობა რაღაც განსაკუთრებულის შექმნის საშუალებას იძლევა. მე ვფიქრობ, რომ შაბოს საოჯახო ბიზნესია კლასიკური გაგებით, იქიდან გამომდინარე, რომ მთელი ოჯახი ვართ ჩართული ამ საქმეში. ეს საქმე ჩვენი ოჯახისთვის პრინციპის საკითხია. მეღვინეობა ერთადერთი ძირითადი საქმიანობაა ჩვენთვის, მას ძალიან დიდი სიამოვნებით ვეწევით და ოჯახის თითოეული წევრი თავისი სპეციალობიდან გამომდინარე ინაწილებს პასუხისმგებლობას ამ საქმეში. მაგალითად, მამაჩემი ვაჟა იუკურიძე, კომპანიის აღმასრულებელი დირექტორია და ის კომპანიის მთავარ მამოძრავებელ ძალას წარმოადგენს. რაც შეეხება დედაჩემს ბელა ჭოლიკიძეს, იგი არქიტექტორი და ინტერიერის დიზაინერია პროფესიით. Forbes-ისთვის მიცემულ ინტერვიუში გიორგი ასევე აღნიშნავს, რომ კომპანია გაყიდვების კუთხით ბაზარზე ლიდერ პოზიციას წლების განმავლობაში ინარჩუნებდა, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ გაყიდვაში რაოდენობრივი წარმატება მწარმოებლებისათვის პრიორიტეტს არასდროს წარმოადგენდა, ოჯახმა მიზნის დასახვა სხვა მიმართულებით არჩია და მათი მთავარი სამიზნე უმაღლესი ხარისხი გახდა. ჩვენ პრემიუმ ღვინის სეგმენტში გაყიდვების კუთხით ლიდერები ვართ უდავოდ. აქ მე ვგულისხმობ არა ბოთლების რაოდენობას, არამედ მოგებას. აგრეთვე პირველები ვართ ბრენდის სასმელის გაყიდვების მიმართულებითაც. რაც შეეხება შუჩხუნა ღვინოს, ამ ეტაპზე საცდელ ეტაპზე ვართ. რომ შევაჯამო პასუხი თქვენს კითხვაზე, ხარისხი ჩვენი ოჯახისთვის პრიორიტეტულია და უკრაინის ბაზარზე ბრენდისა და პრემიუმ ღვინის გაყიდვების კუთხით ლიდერები ვართ უდავოდ. ინტერვიუდან ირკვევა, რომ ქართული ფესვები შაბოს გარკვეულწილად დაეხმარა ბაზარზე უფრო წარმატებით პოზიციონირებაში და ბრენდის ცნობადობის ზრდაში. მეღვინის ვინაობა ძალიან ბევრს ამბობს კომპანიის ხედვაზე. ჩვენი ოჯახის შემთხვევაში კი საქართველოს ფაქტორმა ძალიან დიდი როლი ითამაშა და დაეხმარა ბიზნესს საწყის ეტაპზე სახელის მოხვეჭაში აცხადებს. გიორგი იუკურიძე და გაიმარტავს, რომ როგორც კი გაიგებდნენ მათი წარმომავლობის შესახებ, უკვე წარმოდგენა ექმნებოდათ შესაძლებლობების შესახებ და ფიქრობდნენ, რომ ღვინოც საუკეთესო გამოუვიდოდეთ. რაც შეეხება უკვე დღევანდელ სტატისტიკას, უკრაინაში ყოველი მესამე შაბოს სასმელს ირჩევს და პირველ ბრენდად სახელდება 2011 წლიდან. წარმატებას კი დღემდე ინარჩუნებენ. რაც შეეხება საქართველოს ბაზარს, იუკურიძეები აქ ღვინის ქარხნის აშენებას გეგმავენ. ამ პროექტზე უკვე დიდი ხანია ოჯახი მუშაობს. უბრალოდ უკრაინაში არსებული გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ამის დრო და სიტუაცია არ იყო. ახლა ვფიქრობ, რომ უკვე მზად ვართ და სამშენებლო სამუშაოებს მომავალ წელს დავიწყებთ. ეს ძალიან მასშტაბური პროექტი იქნება და მას არა მხოლოდ ღვინის საწარმოს დანიშნულება, არამედ ტურისტული დატვირთვაც შექმნება. აქვე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ ეს იქნება არა ბიზნესი, არამედ სოციალური პროექტი, რომელიც საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს მიაგებს პატივს. წარმატება საკმაოდ დაბალი იქნება დაახლოებით 10,000 ბოთლი წელიწადში, თუმცა თითოეულ ბოთლში ჩამოსხმული ღვინო სათითაოდ არჩეული ყურძნისგან იქნება დაწურული.
შაბოს ყველაზე დიდი მონაგარი საქართველოში ცხადია ღვინის წარმოება იქნება, თუმცა ამას გარდა სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აშენდება ღვინის მუზეუმიც, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ მოყვება ქართული ღვინის ისტორიას ყველა დამსწრე მაყურებელს. პროექტის მშენებლობა მომავალ წელს დაიწყება და სავარაუდოდ 3 წელიწადში დასრულდება, რაც შეეხება ღვინის ექსპორტს. გიორგის შეფასებით, საქართველოში წლის განმავლობაში 3 მილიონი ბოთლი ღვინო იყიდება, აქედან 80% ტურისტების შეძენილია, ასე რომ ტურისტული სეგმენტი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ღვინის ბაზრისთვის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საქართველოს აქვს ღვინის ექსპორტის ძალიან დიდი პოტენციალი, თუმცა მანამდე ადგილობრივ ბაზარზეც უნდა მოხდეს გაძლიერება და გაიმყაროს მან პოზიციები. ასეთია შაბოს ერთ-ერთი დამფუძნებლის გიორგი იუკურიძის განცხადება და მთლიანი ნარატივი, რომელსაც ნოემბრის Forbes-ი გთავაზობთ სრულად. უფრო მეტი დეტალი კი თავად გამოცემაში შეგიძლიათ წაიკითხოთ. მადლობა მარიამ ადამიანს, ჩვენ კი ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ მარკეტილში ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტზე ინტერესთა გამოხატვას მერია კიდევ ერთხელ გამოაცხადებს. საქართველოს პარლამენტი ჰიდროტექტონიკური ნაგებობების უსაფრთხოების უზრუნველყოფასთან დაკავშირებით კანონის მიღებას გეგმავს. ფოთში სარეგულაციო ჰიდროკვანძის რეაბილიტირებული ნაგებობა ოფიციალურად გაიხსნა. ჯემფესტის დამფუძნებელ გიორგი სიგუას თაღლითობის ბრალდებით უჩივიან კომპანია Aventer Gym სიგუას წინააღმდეგ სარჩელი პროკურატურაში შეიტანა და საკითხთან დაკავშირებით მოკვლევა მიმდინარეობს. Aventer Gym-ის ხელმძღვანელი ლაშა მარგიანი BMG-სთან საუბარში აღნიშნავს, რომ სისხლის სამართლებრივი დავის გზა მათი აზრით ერთადერთი საშუალებაა კომპანიისაგან ფულის მისაღებად. ისი მიღწევაც ჩვეულებრივი სასამართლო დავის გზით მათთვის შეუძლებელი იქნება. დავის საგანი კი ჯემფესტის ბილეთების რეალიზაციიდან მიღებული თანხა, რომლის ოდენობასაც Aventer Gym-ში არ აკონკრეტებენ. ფული კომპანიისათვის ჯემფესტის ადმინისტრაციას უნდა დაებრუნებინა, რაც ამ დრომდე არ მომხდარა. მარკეტილში ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტზე ინტერესთა გამოხატვას მერია კიდევ ერთხელ გამოაცხადებს. ამასთან დაკავშირებით BMG-ის თბილისის ვიცე-მერმა ირაკლი ხმალაძემ მიაწოდა ინფორმაცია. ის აღნიშნავს, რომ პირველ კონკურსში მონაწილეობა კომპანიებმა არ მიიღეს და უახლოეს დღეებში ინტერესთა გამოხატვა უკვე დაზუსტებული პირობებით გამოცხადება. ირაკლი ხმალაძე იმედოვნებს, რომ ამჯერად კერძო სექტორის მხრიდან დაინტერესება პროექტის მიმართ იარსებებს. არსებული ვარიანტით დაიხურა ისე, რომ წინადადებები კომპანიებმა არ წარმოადგინეს, იყო შედარებით უფრო მკაცრი პირობები მოთხოვნილი. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვქონდა კონსულტაცია პოტენციურად დაინტერესებულ პირებთან, ვისაც გარკვეული ინტერესი აქვს ამ პროექტის განხორციელების, მათთან კონსულტაციის გზით რაღაც ისეთი გარკვეული შუალედები გამოინახა პოზიციებში და მოხდება ხელახლა ამ ინტერესთა გამოხატვის გამოცხადება. ოლიმპიური ვარსკვლავის მშენებლობა განახლდება. ინფორმაცია თბილისის მთავრობის სხდომაზე გავრცელდა. კახაკალაძე ამბობს, რომ დაახლოებით 350 ადამიანია დაზარალებული და დედაქალაქის მერიამ თავისი კომპეტენციის ფარგლებში მიიღო გადაწყვეტილება, რომ სამომავლოდ ამ პროექტის განხორციელებას მხარი დაუჭიროს. შესაბამის სამშენებლო კომპანიას კი უკვე დღეიდან ექნება საშუალება, რომ პროექტის განხორციელება დაიწყოს და ყველა ის სამუშაო დაასრულოს, რომელიც წამოწყებულია, ამბობს კალაძე. 2019 წლისათვის თბილისის ბიუჯეტი 871 მილიონი ლარით განისაზღვრა, რაც 2018 წლის ბიუჯეტის პირველად დამტკიცებულ ვარიანტზე 10 მილიონით მეტია, თუმცა ჩამორჩება ამ წლის დაზუსტებულ ბიუჯეტს, რომელიც 912 მილიონ ლარს შეადგენს. დედაქალაქის მთავრობა გამოთქვამს იმედს, რომ 2018 წლის მსგავსად მომდევნო წელსაც თბილისის ბიუჯეტის ზრდა მოხდება. ახლა კი მთავარი ის არის, რაში დაიხარჯება ეს თანხა. გრაფიკასთან დაკავშირებით შეგვიძლია მაყურებელს ასევე დავანახოთ ის თანხები, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებას მოხმარდება. მათ შორის ყველაზე მსხვილი თანხა იქნება ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური უზრუნველყოფისათვის დასახარჯი, ჯამში 191 მილიონ ლარზე მეტი არის განსაზღვრული. და ისევ ბიუჯეტის თემა, მომავალი წლის ბიუჯეტში ყველაზე მეტი თანხა ქალაქთმშენებლობითი დოკუმენტაციის მომზადებას მოხმარდება, რომლისთვისაც 6 მილიონიდან თითქმის 4 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ბიუჯეტის პროექტის განმარტებით ბარათში აღნიშნულია, რომ პროექტის ფარგლებში კვლევები ჩატარდება, რომელთა საფუძველზეც დამუშავდება განაშენიანების გეგმის და სხვა ქალაქგეგმარებითი დოკუმენტების პროექტები. მოხდება სამშენებლო და არა სამშენებლო არეალების იდენტიფიცირება, ფუნქციური ზონირების დაზუსტება და ასე შემდეგ. თუმცა საინტერესოა, რატომ სჭირდება მერიას ამ მიმართულებით კვლევა ცალკე, როდესაც გენერალური გეგმა უკვე შემუშავებულია და მასში თანხებიც გადახდილი არის.
და კიდევ ერთი თბილისში შემომყვანი ტურიზმის მხარდაჭერისათვის დედაქალაქის მთავრობას 9 მილიონზე მეტი ლარი აქვს გათვალისწინებული მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტში. განმარტებით ბარათში აქაც აღნიშნულია, რომ პროგრამის მიზანია მუნიციპალიტეტის მასშტაბით შემომყვანი და ადგილობრივი ტურიზმის მხარდაჭერა მოხდეს, შესაბამისი ტურისტული ინფრასტრუქტურის შექმნით, სხვადასხვა ღონისძიებების, ფორუმების, კონფერენციების, გამოფენების გამართვის გზით, თბილისის პოპულარიზაციაზე და მიზნობრივი ბაზრებიდან ტურისტების მოსაზიდად. ამ პროექტის ფარგლებში ქალაქის რეკლამირება მიზნობრივ ბაზრებზე მოხდება და იქნება სპეციალურ ღონისძიებებზე შესაბამისი ანონსები. ინტერნეტსა და სოციალურ ქსელებში მასალები განთავსდება და ასე შემდეგ. ბიუჯეტში ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობის ფარგლებში გვხვდება ბიზნესის სტიმულირების კომპონენტით, რომლისთვისაც 892,000 ლარია გამოყოფილი. პროექტის ფარგლებში ასევე მოხდება ქალაქისათვის პრიორიტეტული ეკონომიკური სექტორების შერჩევა, მათი მხარდაჭერა სხვადასხვა ღონისძიებებით, მაგალითად როგორც არის კვალიფიკაციის ასამაღლებელი სასწავლო კურსების ორგანიზება, ბიზნეს გეგმების დაწერაში დახმარება, ბიზნესის მხარდაჭერა ადგილობრივ გამოფენებში და ასე შემდეგ. არანაკლებ ყურადღებას იპყრობს ადგილობრივი ბიუჯეტების განხილვების სხვადასხვა ქალაქებში. მაგალითად, რუსთავის ბიუჯეტის პროექტში არსებულ ხარვეზებზე და თანხების გადანაწილებასთან დაკავშირებით საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატებს და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს კონკრეტული შენიშვნები აქვთ. ძირითადი მოთხოვნა, რაც საკომისიო მოსმენაზე გაჟღერდა, შეეხებოდა ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესის დროს მაჟორიტარების უფრო მეტ ჩართულობას, რადგან მათ ყოველდღიური შეხება აქვთ მოსახლეობასთან და იმ პრობლემებთან, რაც ქალაქში არსებობს. რუსთავი ინფოსთან საუბარში საკრებულოს თავმჯდომარე დავით რეღვიაშვილი აღნიშნავს, რომ ბიუჯეტის პროექტის გეგმასთან დაკავშირებით ზოგადი შენიშვნები არსებობს და 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი აუცილებლად დასახვეწი და დასაბრუნებელია. რატომ ვერ იზიდავს ხობულეთის თავისუფალი ტურისტული ზონა ინვესტორებს? აჭარის მთავრობა კითხვაზე პასუხის მისაღებად კვლევას აპირებს. ამ კვლევამ უნდა აჩვენოს რა ხარვეზებია თავისუფალი ტურისტული ზონების განვითარების შესახებ კანონში და რატომ არ აინტერესებს ბიზნესს ფულის ჩადება იქ, სადაც მათ მნიშვნელოვანი შეღავათები ექმნებათ და არც გზებსა თუ კომუნიკაციების გაყვანაზე დახარჯავენ სახსრებს. მიზეზები შეიძლება ბევრგან იყოს, მაგრამ ის საბოლოოდ კონკრეტულ ანალიზს უნდა ეფუძნებოდეს, ამბობს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის პირველი მოადგილე თორნიკე კუჭავა და სავარაუდო მიზეზებსაც ასახელებს GBC-სთან საუბარში. მათ შორის ზონის დატვირთულობის პრობლემა და ბიზნესთან კომუნიკაციის შესაძლო ნაკლებობაც არის ნახსენები. ახალი სტრატეგიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება კი კომუნიკაციის გაძლიერებაა. ხობულეთის ტურისტულ ზონაში რამდენიმე გაჟღერებული პროექტი ამ დროისათვის შეჩერებულია. პარლამენტი ჰიდროტექტონიკური ნაგებობების უსაფრთხოების უზრუნველყოფის შესახებ კანონის მიღებას გეგმავს. კანონპროექტი საქართველოს ენერგეტიკის აკადემიამ შეემუშავა. პროცესში დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტიც იყო ჩართული და დოკუმენტს პირველად ენერგოსექტორის წარმომადგენლები გუშინ გაეცნენ. ცვლილებების მიზანია შეიქმნას ჰიდროტექტონიკურ ნაგებობებზე ავარიების პრევენციის და მათი უსაფრთხო ექსპლუატაციის მიზნით სამართლებრივი საფუძველი. გარდა ამისა, უნდა განისაზღვროს ავარიებზე პასუხისმგებელ პირთა წრე და ზარალის ანაზღაურების პრინციპები. კანონპროექტი ითვალისწინებს ჰიდროტექტონიკური ნაგებობების, მათ შორის წყალსაცავების და კაშხლების ავარიის საფრთხის, ადრეული შეტყობინებების სისტემის დანერგვას, მონიტორინგისათვის ფაქტიურად ის უსაფრთხოების სამსახურები და ნორმები, რომლებიც აუცილებელია ასეთ შემთხვევაში, რათა ჩატარდეს მონიტორინგი, ფაქტიურად ორი ასეთი ობიექტის გარდა, ეგურხესზე და GVP-სთან არის დაკავშირებული, მათ გარდა თითქმის არსად არ არსებობს. რაც შეეხება ასევე წინასწარ ინფორმირების სისტემას, რომელიც ასევე აუცილებელი თემაა, რათა დაზღვეული იქნას მოსაოდნელი დაზიანებების შემთხვევაში ყველა ნეგატიური ფაქტი ამასთან დაკავშირებითაც ძალიან დიდი გამოწვევებია ფაქტიურად არსად არ არსებობს ეს წინასწარი შეტყობინების სისტემა. ენერგეტიკოსები აღნიშნავენ, რომ საქართველოს მხოლოდ ორი წყალსაცავიანი ობიექტი იცავს უსაფრთხოების თანამედროვე სტანდარტებს, ესენია ენგურხესი და ჟინვალხესი, სადაც მონიტორინგის სისტემები მუშაობს. ბევრ ქვეყნებში, მათ შორის განვითარებაშიც, სპეციალური მონიტორინგის სისტემებით აღიჭურვება ასეთი ნაგებობები, რომელიც ესე იგი წინასწარ იძლევა ნაგებობების დაზაბულ დეფორმაციული მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას, რომ არ მოხდეს ამ ნაგებობების დაზიანება. ჯერ კიდევ
ენგურზე რამოდენიმე თვის უკან მომხდარმა ავარიამ დაგვანახა, რომ აუცილებელია საკანონმდებლო ბაზა, რომ ჩვენ ვიცოდეთ ზუსტად განსაზღვრული ხოდეს, ვინ სად და როგორ აგებს პასუხს. ზოგადად ყოველდღიურად არის გარკვეული ინციდენტები ჰიდროენერგეტიკულ ნაგებობებზე, არა მარტო სადგურებზე, არამედ სხვა ნაგებობებზეც არის საუბარი, საწყავს ნაგებობებზე და ასე შემდგომ, ამიტომ ვფიქრობ, რომ დროული ინიციატივა გააკეთა კომიტეტმა. ნენსკრა ჰიდრო სვანეთში საგანმანათლებლო პროექტებს ახორციელებს. სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში 10-დან 60-მდე ასაკის ყველა მსურველისათვის ხელმისაწვდომია ინგლისურის უფასო კურსები, რომლითაც ამჟამად 100-მდე ადამიანი სარგებლობს. წლის ბოლომდე კი კომპანია ყველა მსურველისათვის კომპიუტერის შემსწავლელ კურსებსაც დააფინანსებს. საგანმანათლებლო პროგრამა ადგილობრივი მოსახლეობისათვის მეტი შესაძლებლობის შექმნას და შრომის ბაზარზე მათი კონკურენტუნარიანობის გაზრდას ისახავს მიზნად. სამომავლოდ ნენსკრა ჰიდროს სხვადასხვა მიმართულებით პროფესიული კურსების დაფინანსებასაც გეგმავს, მათ შორის იქნება კვალიფიკაციის ამაღლების კურსები ნენსკრა ჰესის მშენებლობაზე დასაქმების მსურველებისათვის. ფოთში სარეგულაციო ჰიდროკვანძის რეაბილიტირებული ნაგებობა ოფიციალურად გაიხსნა. რეაბილიტაცია შეპასე საქართველოს მელიორაციამ განახორციელა, რაზეც 1,326,000 ლარი დაიხარჯა. ლევან დავითაშვილის ინფორმაციით ჰიდროკვანძის ნაგებობა 1959 წელს არის აგებული და მისი გამართული მუშაობა მნიშვნელოვანია როგორც წყლის დონის, ისე ნაკადის რეგულირებისათვის, რათა სტიგიური უბედურებების დროს ქალაქი ფოთი და მიმდებარე ტერიტორიის სასოფლო-სამეურნეო ფართობები არ დაიტბოროს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო მომავალი წლიდან უკვე მდინარე რიონის სარეგულაციო ჰიდროკვანძის ნაგებობასთან ახლოს მდებარე ხიდის რეაბილიტაციას იწყებს. თქვენ წარმოიდგინეთ, არც ისე ბევრმა იცის და სულ ცოტა ხნის წინ შევიტყვი მეც, რომ დედამიწაზე არსებობს ადგილები, რომლებიც ამა თუ მიზეზის გამო მუდმივ მაცხოვრებლებს საჭიროებენ. მათი ხელისუფლებები კი იქ ცხოვრებისათვის ადამიანებს საკმაოდ შთამბეჭ და თანხებს თავაზობენ. ანუ თუ ეჭვგეპარებათ, ახლა მსალმე ჭიპაშვილი მოგვიყვება ასეთი ადგილების შესახებ, ჩამონათვალი ერთ სიუჟეტში შეკრიბა. გინდა დაეჯერეთ, გინდა არა, მაგრამ არსებობს ადგილები, სადაც მუდმივი მაცხოვრებლის სტატუსის მორგების შემთხვევაში ფანტასტიკურ პირობებს შემოგთავაზებენ და ადგილზე ფულსაც გადაგიხდიან იქ ცხოვრებისათვის. სასკაჩევანის პროვინცია ახალ კურსდამთავრებულებს, რომლებსაც კარიერის აწყობა სურთ, საუკეთესო შესაძლებლობას აძლევს. თუ ადგილობრივ ხელისუფლებასთან გააფორმებთ ხელშეკრულებას, რომ აქ 7 წელი იცხოვრებთ, თქვენ 20,000 კანადურ დოლარს მიიღებთ საჩუქრად. ნიაგარას ჩანჩქერი, ნიუ-იორკის შტატი კიდევ ერთი დაუჯერებელი შეთავაზება ამ ულამაზეს ადგილას სამუშაოდ ჩასვლაა. მთავრობა 7,000 დოლარს თავაზობს იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ჩანჩქერის მომსახურე ობიექტებში მინიმუმ 2 წელი იმუშავებენ. შტატი ალიასკა ცივი კლიმატის გამო ეს შტატი ადგილობრივებისგან ნელ-ნელა იცლება, მაგრამ თქვენ თუ გიყვართ თოვლი და არ გაწუხებთ დაბალი ტემპერატურა, ადგილობრივი მთავრობის შეთავაზება საინტერესო იქნება. ადამიანი, რომელიც აქ მინიმუმ 1 წელიწადი სტაბილურად იცხოვრებს, 2,072 დოლარს მიიღებს. აი რატომ? ალიასკის მოსახლეობა აქაური მკაცრი ბუნებრივი პირობების გამო ყოველწლიურად კატასტროფულად მცირდება და ხელისუფლებამ ფონდის დაარსება გადაწყვიტა მათთვის, ვინც 1 წლით მაინც სამუშაოდ ჩავა ალიასკის ქალაქებსა და სოფლებში. თუ თქვენ გიყვართ ზამთრის პეიზაჟები, იოლად ეგუებით დაბალ ტემპერატურას და ცხოვრების შენელებულ რიტმს, მაშინ ალიასკა თქვენთვის ზედგამოჭრილი იქნება საცხოვრებლად. დასავლეთის პარიზი, ამერიკის შეერთებული შტატების საავტომობილო დედაქალაქი. ეს ტიტულები ნახევრად დაცარიელებულმა დეტროიტმა გასული საუკუნის მეორე ნახევარში თანდათანობით დაკარგა. თუმცა, ქალაქის ხელისუფლება მთელი ძალით ძველი დიდების დაბრუნებას ცდილობს. ამ პრობლემის გადასაჭრელად მთავრობამ ახალი პროგრამა Challenge Detroit-ი დანერგა, რომლის ფარგლებში სხვადასხვა პროფესიის სპეციალისტებს, რომლებიც დათანხმდებიან ქალაქში სამუშაოდ გადასვლას, 2,500 დოლარს თავაზობენ.
პონგა, ასტურია, ესპანეთის არაჩვეულებრივი პატარა სოფელი ესპანეთის ჩრდილო-აღმოსავლეთში. ნაკრძალის ტერიტორიაზე მდებარეობს და ერთ-ერთი უძველესია ქვეყანაში. ახალგაზრდა მცხოვრებლებს დასაინტერესებლად და ეკონომიკის გასაძლიერებლად ხელისუფლება ახალგაზრდა წყვილს, რომელიც სოფელში გადავა საცხოვრებლად, 3000 ევროს შესთავაზებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. განმის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციების გაცნობის დროარი და ისინი ამბობენ, რომ ამინდი დღეს განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასებისა და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია უმეტესად ღრუბლიანი ამინდი და ზოგიერთ რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში კი მოთავს კიდეც. საქართველოში აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში მაგალითად 15 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ბათუმში წვიმას ელოდებიან და 17 გრადუსს, ქობულეთში კი 16 გრადუსი იქნება და აქაც ნალექიანი დღე არის ნავარაუდები. ქუთაისში წვიმა მოსაოდნელი და 14 გრადუსი, ზუგდიდში 13, ოზურგეთში 15 და ონში 9. ყველგან წვიმს, გორშიც იწვიმებს და აქ 10 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ცხინვალში. დღის განმავლობაში მარნეულში ჰაერი 12 გრადუსამდე გათბება და აქ შედარებით მცირე წვიმა იქნება. 12 გრადუსი იქნება მაგალითად რუსთავშიც, ახალციხეში კი 10 გრადუსი და წვიმა მოსაოდნელი, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში თოვლ-ჭყაპი შეიძლება იყოს და 5 გრადუსი არის მაქსიმალური ტემპერატურა. ახალქალაქში ასევე 5 გრადუსი და თოვლ-ჭყაპი იქნება და სტეფანწმიდას რაც შეეხება, აქაც თოვლ-ჭყაპია მოსაოდნელი. ოღონდ 6 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში მცირე წვიმასთან ერთად 10 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში უმეტესად ღრუბლიანი ამინდი გველოდება. წვიმაც შესაძლოა იყოს ნისლიც, დილიდან წვიმს და მოკლედ მთელი დღე ასე შეიძლება გაგრძელდეს. იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმუმ ჰაერი 11 გრადუსამდე გათბება. მოკლედ ზამთრის დღეები გვაქვს, უბრალოდ შემოდგომის მიწურის და თანდათან დეკემბრისთვისაც ვემზადებით. და იქამდე უნდა მოვემზადოთ საქმიანი დილის სხვა დარჩენილი რუბრიკებისათვის და იმ დროისთვის, რომელსაც მომდევნო თითქმის 2 საათნახევრის განმავლობაში მაყურებელს უმზადებთ არაერთი საინტერესო სტუმრით და თემით. გადავხედოთ დღევანდელი დღის ანონსს და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. 22 ნოემბერს დილას საქმიანად იწყებენ მაია გოგიაშვილი, ნინია მაჭარაშვილი, ხათმე კაკაბაძე, ონდრეი ნადვორნიკი, ნანა ფერაძე, ავთანდილ კასრაძე, ლიკა ქარდავა და მისი სტუმრები შალვა ძიციგური და დავით ქევანიშვილი. მანენა მანჯგალაძე საქმიანების მორიგ გმირს გვაცნობს. დილა საქმიანია ტელეპიდელზე. TPC ბანკის ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტთა შორის სხვა დანარჩენებთან ერთად ღვინის გზაც მოხდა. წისქვილი ჯგუფის მიერ საგანგებოდ შექმნილ გარემოში კარი სტუმრებისათვის სულ ცოტა ხნის წინ გაიყო. სარესტორნო ბიზნესისათვის უჩვეულოდ შეიძლება მოგეჩვენოთ წყობრის სტატისტიკა, თუმცა სრულიად შემიძლია გითხრათ, რომ 2017 წლის მონაცემებით წისქვილის სარესტორნო ქსელის სტუმრების 80% აღმოჩნდა, რომ ტურისტები იყვნენ. სწორედ ასეთი სტატისტიკა იყო ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა იმისთვის, რომ დედაქალაქში ახალი სივრცე გაჩენილიყო. ღვინის ეზოში ახლა ნინი ლონგურაშვილი გამოგზაურებს და სტუმართან ერთად კიდევ ბევრ საინტერესოს მოვისმენთ ცოტა მოგვიანებით. როგორც აღმოჩნდა, ყველა გზა ღვინის ეზომდე მიდის. აჭარულ ხაჭაპურამდე, გემრიელად, შეთითხნილ სალათამდე და სვანურ კუბდარსაც ადგილზე დაგაგემოვნებინებენ. მაგრამ მანამდე მეგრელი და სვანი ერთად უნდა დააყენო და მათ ისტორიებს უსმინო. ჩვენ ვაკეთებთ კუბდარს, რა თქმა უნდა, ეს არის ნამდვილად მამაპაპური და არის ძალიან გემრიელი. ლოლიტა, თქვენ აჭარული გააკეთეთ და გამოდით საუკეთესო ამ გოგონას და მე როგორც სვანი გამომდის კუბდარი, კარგი. კი ბატონო, როგორც მეგრელს მე დღეს შევეცდები გემრიელი აჭარული გაგიკეთოთ. აჭარული მამაპაპური ხომ? დავიწყოთ აბა რა გამოგვინახოთ. რა თქმა უნდა, საუკეთესო უნდა იყოს. ორივე.
სანამ მეგრელის გაკეთებული აჭარული და სვანის მიერ შეკრული კუბდარი სვანურ ღუმელში წხვება, მეორე სართულზე ზურა თონეს აგიზგიზებს. ნამდვილ ქართულ პურს 30 წელია, რაც გვერდიდან არ შორდება და ეს საქმე კარგადაც გამოსდის. საუბარი არ უყვარს, მაგრამ პურს თუ ეხება 1-2 სიტყვას ათქმევინებ, იმასაც სწრაფად და ბოლომდეც არ გაგიმხელს. არა, ყველაფერი რეცეპტით მიდის. გაანგარიშებული. მარილი, დროჟი, ფქვილი, წყალი, ყველაფერი რეცეპტით. სანამ პურს თონეს მოაცილებენ, ღვინის ეზოს გაცნობა კარგი ვარიანტია. აქაურობის შექმნას ასე ასათაურებენ. გვინდოდა სარესტორნო მომსახურებას გავცდენოდითო. გამოუვიდათ კიდეც, აქ იმაზე მეტი გვხვდება, ვიდრე მხოლოდ კერძების დაგემოვნებაა. ღვინის ეზო კი ამის საუკეთესო მაგალითია. ეს არის პროექტი, რომელიც ერთგვარი სინთეზია კულინარიისა და თეატრის, სადაც პერიოდულად სხვადასხვა ქართული ნაწარმოებების დადგმა იგეგმება. ეს ყველაფერი კი ციფრებმა და პროცენტებმა განსაზღვრა. ჩავატარეთ კვლევა, აღმოჩნდა, რომ ჩვენი სტუმრების 80%-ს წარმოადგენენ ტურისტები. გადავწყვიტეთ შეგვექმნა ისეთი სივრცე, რომელიც ტურისტებისთვის ძალიან საინტერესო იქნება და გარდა ტრადიციული ქართული კერძებისა, გავეცნობდით ქართულ კულტურას, ტრადიციებს, ხელოვნებას, რაც ჩვენ ასე ძალიან გვეამაყება. ღვინის ეზოში სტუმრობა მოგზაურობას, ძველი თბილისისა და სვანეთის გაცნობას, თეატრის ნახვას და საქართველოს ყველა კუთხის საუკეთესო კერძების დაგემოვნებას ნიშნავს. ღვინის ეზოს კონცეფციაზე კიდევ უფრო მეც ჩვენი სტუმარი მოგვიყვება. მას ვინძლობთ მაიკო გოგიაშვილს, ისქვილი ჯგუფის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. თავში ახსენე, რომ ტურისტების დიდმა რაოდენობამ განაპირობა, რომ განსხვავებული კონცეფციით შექმნილი იყოს ისქვილი ჯგუფის ახალი დანიშნულების ადგილი, ეს არის ღვინის ეზო. რა იყო მთავარი იდეა ტურისტებისათვის შესათავაზებელი? რა გინდოდათ, რომ ამ ერთ ადგილში ყოფილიყოთ ამოღრილი? ტურისტების რაოდენობა იმდენად დიდი იყო, რაღაც კომპანია თავის პასუხისმგებლობასაც გრძნობდა, იმიტომ რომ ერთ სივრცეში ამდენი ტურისტი ერთად და გვინდოდა უფრო საინტერესო შეგვეთავაზებინ, იმიტომ რომ რამდენიმე ობიექტი გვაქვს, იქ გვაქვს გაწერილი პროგრამა, ქართული პროგრამა, როგორც ფოლკლორის ისე ნაციონალური ცეკვების და ამ ახალ პროექტში გვინდოდა უფრო საინტერესო შეგვეთავაზებინ, ერთად წარმოვაჩენდით როგორც ჩვენს კულტურას, ქვეყანას და ასე შემდეგ. ანუ უფრო მეტი ვიდრე რაღაც არესტორნო ქსელი, სადაც გაიგებდა ისტორიას. ყველაზე მეტი ინტერესი რის მიმართ არის ხოლმე? არა. სხვათა შორის ეს ცეკვა და ეს ძალიან მოწონთ, აი არ ვიცი. ანუ ამ შემთხვევაში პროგრამაა შემუშავებული ღვინის ეზოს სტუმრებისათვის და რაში მდგომარეობს ეს პროგრამა და როგორ ხართ პოზიციონირებული სტუმრებთან? ანუ TripAdvisor-ის დახმარებით თავაზობთ რამე თქვათ ტურებში არის გაწერილი ღვინის ეზოს სტუმრობა თუ უბრალოდ ინფორმაციის გაცვლა გამოსული შედეგია კონკრეტულად ამ მიმართულებით სტუმრების თქვათ მასპინძლობა? ვართ ყველა არხზე აბსოლუტურად ძალიან აქტიურები TripAdvisor იქნება, Foursquare, Google ბიზნესი, ანუ სადაც არ უნდა მოგწეროს ტურისტმა, ყველგან ვართ, ანუ ცემთ პასუხს, რეაგირებას, კი, აბსოლუტურად ყველგან. აი ხო, სადაც არ უნდა მოიწერონ, ანუ ყველგან მიიღებენ პასუხს აბსოლუტურად. ანუ ეს ძალიან გვეხმარება. პლუს ამას ტურისტულ კომპანიებთანაც ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ, როგორც ადგილობრივი, ასევე მეზობელი ქვეყნების და ეს თვითონ ეს შეფასებები და ეს წლების გამოცდილება. ყველაზე მეტად რომელი ქვეყნის სტუმრები არიან ხოლმე თქვენი სტუმრები? რუსები? რა ადგილას არის ამ შემთხვევაში ღვინის ეზო? ტურისტულად თქვათ აქტიური უბანიში არჩიეთ იმისათვის რომ ეს ახალი მიმართულება ყოფილიყო თუ გააწყვეტ რომ გაგაშლილიყო? უფრო გავიშალეთ იგივე ადგილზე არის ბელიაშვილის 99-ში არის ახალი სივრცეა საერთოდ, ანუ განცალკევებული სივრცე არის დანარჩენი რესტორნებისგან. მენიუშიც აღჭირდათ კორექტირების შეტანა? კი, მენიუ გვაქვს აბსოლუტურად ქართული, არც ერთი კერძი არ არის, რაღაც ყველაფერი რაღაცნაირად მოძიებული გვაქვს, ძველი, თვითონ დასახელებებიც ვეცადეთ, რომ რაც კუთხური იქნებოდა ის დაგვეტოვებინა, რომ მაინც რაღაც აუთენტური. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს უფრო მაინც ტურისტებზე არის, ხო, გათვლილი და არა ადგილობრივ ცხოვრებებზე ნაკლებად, ხო? გემრიელეთ მირთვა, მეგონი, კი, არა. კი. მაგრამ ძირითადად ტურისტებზე. ხო, ტურისტთა გათვლაც თავიდანვე ეს იყო და ტურისტების ბიზნეს დაჯილდოების ნაწილი მაინტერესებს, პოზიციონირება როგორც ტურიზმისათვის მნიშვნელოვანი ადგილი. რატომ გაწყვეტ რომ ამ ფორმით ჩართულიყავით TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაში?
აი ზუსტად იმ კვლევების შედეგებმა, ანუ ჩვენ ეს ვერ ვიტყვი რომ თავიდან ვიფიქრეთ რომ რაღაც წისქვილი ყოფილიყო რა ტურისტების, უბრალოდ რაღაცნაირად თავისთავად ჩამოყალიბდა. ანუ შეფასებები თვითონ ჯავშნების მიხედვით ამოვიღეთ კვლევები და ანუ აღმოჩნდა რომ მართლა 70,000-მდე ტურისტს უმასპინძლეთ და ვიფიქრეთ რომ რატომაც არა, ანუ დროებით ყველა მოთხოვნა საკმაყოფილებდით. ჯილდოს ნაწილი მაინტერესებს გამარჯვების შემთხვევაში ესე დამცინსკო, მაგრამ ყველა სტუმრისგან მინტერესს შევაგროვა ეს პასუხი. გამარჯვების შემთხვევაში რომელ ჯილდოს აერჩევთ 3-დან? მართლა არა, როგორი გვაქვს, ასე რომ პროგრამულ უზრუნველყოფას ავირჩევთ. ძალიან საინტერესო იქნება. წარმატებას გისურვებთ დაჯილდოებაში და არა მხოლოდ მაიკოლოგიაშვილს წისქვილი ჯგუფის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს უმასპინძლეთ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას სტუმრობისათვის, ჩვენ კი სულ მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ადგილზე სასტუმროს მშენებლობის საკითხი ამ დრომდე გაურკვეველია. პროკურატურამ ვალების ჩამოწერის პროგრამის კანონიერების შესწავლა დაიწყო. საქართველოს თურქეთთან ენერგობაზრის ლიბერალიზაციას განიხილავს. ბიზნეს სიახლეებით ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს. ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობის ადგილზე სასტუმროს მშენებლობის საკითხი ამ დრომდე გაურკვეველია. მფლობელ კომპანიას მერიასთან ჯერჯერობით სასტუმროს შენობის ესკიზი არ შეუთანხმებია. არადა საპრივატიზაციო პირობების მიხედვით შენობაში სასტუმრო 2019 წლის 21 აპრილამდე, ანუ 5 თვეში უნდა გაიხსნას. BMG-ს მერის არქიტექტურის სამსახურში ამაზე უთხრეს, რომ პირველი ესკიზი ჰუალინგმა ამ წლის აპრილში წარადგინა, რომელიც მოიწონეს, თუმცა მოგვიანებით ოქტომბერში ახალი ესკიზი წარუდგინეს და ის მერიაში დაწუნებულია. ჭანტურიას ქუჩაზე მდებარე ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი შენობა ქონების ეროვნულმა სააგენტომ 2015 წელს აუქციონზე გაყიდა. შენობა $9,450,000 ჩინურმა კომპანიამ ჰუალინგმა შეიძინა. პროკურატურამ ვალების ჩამოწერის პროგრამის კანონიერების შესწავლა დაიწყო. BMG-ს მთავარ საგამოძიებო უწყებაში განუცხადეს, რომ თუ აღნიშნულ გარემოებაში დანაშაულის ნიშნებს აღმოაჩენენ, მაშინ საქმეს შემდგომი მსვლელობა მიეცემა. ეს არის კერძო ხასიათის შეთანხმება, რომელიც მოსახლეობის დიდ ნაწილს ეხება. პროკურატურა შეისწავლის და დანაშაულის ნიშნების არსებობის შემთხვევაში მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება, აცხადებენ საგამოძიებო უწყებაში. ვიდრე მთავარი პროკურატურა დანაშაულის ნიშნებს იპოვის, მთავრობა სესხის განვლების პროგრამის განხორციელებაზე მუშაობას აგრძელებს. შეხვედრები საფინანსო ინსტიტუტებთან გუშინაც გაიმართა. კონკრეტულად საფინანსო ინსტიტუტების რაოდენობას ვანო მაჭავარიანის უწყებაში არ ასახებებენ, მაგრამ ამბობენ, რომ შეთანხმება საბანკო და არასაბანკო ინსტიტუტების 99%-თან უკვე მიღწეულია. შესაძლებელია სტატისტიკა, ზუსტი სტატისტიკა ალბათ სავარაუდოდ იქნება მოგვიანებით გამოქვეყნებული ეროვნული ბანკის მიერ შესაბამის ანგარიშებში, თუმცა პროდუქტები, საიდანაც ესე ვთქვათ დაიწყო ესეთი ტიპის ესე ვთქვათ სესხების გაცემა, იყო როგორც საბანკო სექტორში, ისე არასაბანკო სექტორში. შესაბამისად მფლობელები ესეთი აქტივების, პრობლემური აქტივების იყვნენ როგორც საბანკო სექტორის წარმომადგენლები, ისე არასაბანკო სექტორის წარმომადგენლები. კომერციულ ნაწილში შემოვიდა უკვე ქართუ ფონდი, რომელმაც მოახდინა მოლაპარაკებები ინდივიდუალურად როგორც საბანკო, ისე არასაბანკო სექტორთან და ამ ეტაპზე შესაძლებელია ვთქვათ, რომ 90%-ზე მეტი ამ პრობლემური აქტივებზე უკვე არის შეთანხმება, რომ ამ აქტივებს შეისყიდის ქართუ ფონდი და შემდგომ მოხდება მათი ჩამოწერა. ოქტომბერში ელექტროენერგიის მოხმარება გაზრდილია, გამომუშავება კი შემცირებული. ელექტროენერგეტიკული ბაზრის კომერციული ოპერატორის ბოლო მონაცემების მიხედვით ამ წლის ოქტომბერში 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით ელექტროენერგიის მოხმარება 1.4%-ით გაიზარდა. გარდა ამისა, წლის სურათს თუ გადავხედავთ, იანვარ-ოქტომბრის ჯამური მაჩვენებელი გასული წლის 10 თვის მოხმარებასთან შედარებით 3.7%-ით მეტია. რაც შეეხება საქართველოში ელექტროენერგიის გენერაციას, ესკო სტატისტიკის
თანახმად 2018 წლის ოქტომბერში ელექტროსადგურებმა ჯამურად 782 მილიონ კილოვატ-საათზე მეტი ელექტროენერგია გამოიმუშავეს, რაც გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე 5.9%-ით ნაკლებია. ეს ინფორმაცია ასევე აჩვენებს, რომ ამ პერიოდში ჰიდროელექტროსადგურების და თბოსადგურების გენერაცია შემცირდა, ქარისადგურის კი გაიზარდა. ქარის და ჰიდროელექტროსადგურებისგან განსხვავებით, თბოსადგურების შემთხვევაში ცვლილება უფრო შესამჩნევია. მათი გენერაცია დაახლოებით 17%-ით არის შემცირებული. გენერაციისა და მოხმარების გარდა ესკომ ელექტროენერგიით ვაჭრობის მაჩვენებლებიც გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც გასული წლის ოქტომბერთან შედარებით ექსპორტი 47%-ით გაიზარდა, თუმცა სავაჭრო ბალანსში მას ძალიან მცირე წვლილი აქვს და ის დაახლოებით ჩვენს ქვეყანაში ელექტროენერგიის 5 დღის მომსახურებას უტოლდება. იმპორტი კი საანგარიშო პერიოდში დაახლოებით 31%-ით არის გაზრდილი და ოქტომბერში ელექტროენერგიის მოხმარების 1/4-ზე მეტს შეადგენს. გასულ თვეს ელექტროენერგია თურქეთიდან და აზერბაიჯანიდან შემოვიდა. ამ პირობებში ენერგეტიკის სექტორის წარმომადგენლები ფიქრობენ, რომ გენერაციის ახალი ობიექტების მშენებლობა დასაჩქარებელია. იმპორტი ძალიან იზრდება, ობიექტები არის ასაშენებელი, იმიტომ რომ თუ ესე გაგრძელდა საკმაოდ რთული სიტუაცია შესაძლებელი იყოს შეიქმნას ქვეყანაში, მაგრამ ტემპი თქვა და საინვესტიციო კლიმატი არის გასაუმჯობესებელი. ახალი გენერაციის ობიექტები გვჭირდება და გვჭირდება ბევრად უფრო მეტი, ვიდრე დღეს რატებითაც შენდება. რაც მეტი ხელშეწყობა იქნება ყველა კუთხით, ეს იქნება ასე ვთქვათ, ადგილზე მოსახლეობასთან ურთიერთობის ნაწილში, ადგილის სამთავრობო ნაწილში თუ ასე შემდეგ, ეს იქნება მისასალმებელი. საქართველოს თურქეთთან ენერგობაზრის ლიბერალიზაციას განიხილავს ელექტროენერგიით ვაჭრობის სქემებზე, როგორც დღიურ, ასევე საათობრივ ჭრილში და ორგანიზებული ბაზრების ოპერირების მხრივ არსებულ პრაქტიკაზე ქართული დელეგაციის თურქეთში ვიზიტისას მსჯელობა შედგა. ესკოს ინფორმაციით, ორგანიზებული კონკურენტული ბაზარი ელექტროენერგიის საბითუმო ვაჭრობისათვის ენერგეტიკული ბირჟის მეშვეობით მოხდება. ამის გათვალისწინებით მხარეებმა თურქეთთან როგორც პოტენციურ მოკავშირესთან ბაზრის ლიბერალიზაციის და ევროპულ ბაზრებთან ინტეგრირების მხრივ სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებიც განიხილეს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ თურქეთი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პარტნიორია ელექტროენერგიით ვაჭრობის მიმართულებით წელს 10 თვეში, მაგალითად თურქეთში ექსპორტმა 386 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბა. შიდა სახელმწიფოებრივი გზების რეაბილიტაციის სამუშაოებზე ინფრასტრუქტურის სამინისტრომ 16 მილიონამდე ლარის ღირებულების ტენდერები გამოაცხადა. სამუშაოების შესყიდვა 4 ლოტად უნდა მოხდეს. ტენდერების ფარგლებში რეაბილიტაცია ჩაუტარდება არხილოს კოლის სამთაწყარო საავტომობილო გზის 6 კილომეტრიან მონაკვეთს, სადახლო აღკეპის გზის 5 კილომეტრიან მონაკვეთს და მარნეული თეთრი წყაროწალკის გზის 6 კილომეტრიან მონაკვეთს. ასევე წალენჯიხა ჯვარზენის გზის 4 კილომეტრიან მონაკვეთს. 4 ტენდერის შემთხვევაში სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან 8 თვეში დასრულებული უნდა იყოს. საქართველოს ფინანსურ სექტორში არსებული ტენდენციები და რისკები ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის წინასხდომის შემდგომ არსებითად უცვლელია. ეროვნული ბანკის ინფორმაციით დაკრედიტება კვლავ მაღალი ტემპით განაგრძობს ზრდას და წლიურმა მატებამ 2018 წლის ოქტომბერში გასვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით ჯამში 18% შეადგინა. დაკრედიტების ამ ზრდის გათვალისწინებით ცესხების მთლიან შიდა პროდუქტთან ფარდობა გრძელვადიან ტრენდს აჭარბებს, რაც მნიშვნელოვან წილად შინაგან მეურნეობებზე გაცემული იპოთეკური ცესხების ზრდამ განაპირობა. საგარეო რისკების ფონზე კი ფინანსური სტაბილურობისათვის განსაკუთრებით საყურადღებო უცხოური ვალუტის ცესხების ზრდა. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტი ასევე მიუთითებს ფინანსურ ინსტიტუტებს სათანადოდ მოახდინონ უცხოური ვალუტის საპროცენტო რისკების შეფასება და მათი გათვალისწინება. ახლა კი სრულად გამორჩეული არქიტექტურული დიზაინის მრავალფუნქციურ კომპლექსზე უნდა მოგიყვეთ. აქციის თაუერში სამშენებლო სამუშაოები უკვე დასკვნით ეტაპზე გადავიდა. კომპლექსი როგორც საცხოვრებელ, ასევე A-კლასის საოფისე კომერციულ და გასართობ ფართებს აერთიანებს. მე-19 სართულიდან კი 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანი იხსნება. 157 მეტრის სიმაღლის ცათამბჯენის გახსნა 2019 წლის ზაფხულისთვის არის დაგეგმილი. თუმცა თათია ჩაფიჩაძემ უკვე მოასწრო და დაათვალიერა კომპლექსში არსებული გარემო და დეტალები. შესაბამისად, შეგვიძლია ახლა მის სიუჟეტში ვნახოთ ჩვენს.
Axis Towers-ის მშენებლობა დასკვნით ეტაპზე გადავიდა. 37 სართულიანი ეს ორი იდენტური ცათამბჯენი, რომელთა თითოეული სართულიც ბირთვის გარშემო 2 გრადუსით ერთმანეთის საწინააღმდეგოდ ბრუნავს და ამით მოძრაობის ილუზიას ქმნის, უკვე იქცა თბილისის ახალ სავიზიტო ბარათად. გამორჩეული არქიტექტურული კონცეფციის კომპლექსი საცხოვრებელ, A-კლასის საოფისე, კომერციულ, რეკრეაციულ და გასართობ ფართებს აერთიანებს. მე-19 სართულიდან კი Axis Tower-ში 5 ვარსკვლავიანი სასტუმრო პულმანი განთავსდება. უკვე თამამად შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ Axis Tower-ში განთავსებული 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა დასრულდა, გადავედით ახალ დასკვნით ეტაპზე. სასტუმრო პულმანი ხელშეუწყობს დედაქალაქში ბიზნეს ტურიზმის განვითარებას. ასევე სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასტუმრო პულმანის როგორც მშენებლობა, ასევე მოწყობა განხორციელდა ქართველების მიერ. სასტუმრო პულმანს საქართველოში სპეციალურად მოწვეული ანტუან ლუგენოუ ხელმძღვანელებს, რომელსაც აკორჩ-ჯგუფში შემავალი მაღალი კლასის სასტუმროების მართვის 29 წლიანი გამოცდილება აქვს. სხვადასხვა დროს ლუგენოტი სხვადასხვა ქვეყანაში სწორედ გენერალური მენეჯერის პოზიციაზე მუშაობდა. აკორჩ-ჯგუფი 50 წელზე მეტი ხნის ისტორიის მქონე ფრანგული კომპანია, რომელიც 4500 სასტუმროთი და 20-მდე ბრენდით მსოფლიოს 100 ქვეყანაშია წარმოდგენილი. პულმანის ბრენდი მოხარულია საქართველოში შემოსვლით. Axis Towers-ის გამორჩეული და უნიკალური არქიტექტურა წარმოადგენს ახალ ლენდმარკს არა მხოლოდ დედაქალაქისთვის, არამედ მთელი საქართველოსთვის. ჩვენთვის ეს არის გამოცდილების ახალი სიმაღლე და კრეატიული გარემო, რომელშიც ვიწყებთ მუშაობას. ჩემი მისიაა სწორედ ამ გამორჩეულ გარემოში მაქსიმალურად გამოვიყენო ჩემი გამოცდილება, შევქმნა ძლიერი გუნდი და საქართველოში გადმოვიტანო და დავამკვიდრო მომსახურების სფეროში უმაღლესი სტანდარტი. Axis Tower-ში განთავსებულ პულმანის სასტუმროში 226 ნომერი იქნება, რომელსაც განსაკუთრებულად დიდი საკონფერენციო დარბაზი, შეხვედრების ოთახები, 25 მეტრიანი აუზის სპა ცენტრით და 360 გრადუსიანი ხედებით სკაიბარი ექნება. მნიშვნელოვანია, რომ სასტუმროს ოპერირებისთვის ინოვაციური ტექნოლოგიები იქნება გამოყენებული, მისი ექსპლუატაციაში გაშვება კი ხელშეუწყობს ქვეყანაში ბიზნეს ტურიზმის განვითარებას. პროექტის ჯამური საინვესტიციო ღირებულება 92 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. საქართველოს თანაინვესტირების ფონდის როლი ამ პროექტში იყო ის, რომ საქართველოს საინვესტირების ფონდი იყო ფინანსური პარტნიორი პროექტის და უზრუნველყო პროექტისთვის აუცილებელი თანხებით დაფინანსება. პროექტის ჯამური საინვესტიციო მოცულობა მოგეხსენებათ დაახლოებით 100 მილიონ ამერიკულ დოლარს უდრის. ბიზნეს ტურიზმის განვითარებისთვის არის გონია რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი იქნება საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, რომელიც თავის თავში მოიცავს მრავალ ფუნქციას. აქ იქნება როგორც საოფისე ცენტრი, ასევე მაღალი კლასის სასტუმრო, ასევე საკმაოდ დიდი ფართი დაეთმობა საკონფერენციო სივრცეებს. 157 მეტრის სიმაღლეზე თბილისის ულამაზესი ხედებით დადგმობის შესაძლებლობა Axis Towers-ის სტუმრებსა და მობინადრეებს 2019 წლის ზაფხულიდან ექნებათ. გახსოვთ ალბათ ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში გასული ხორვატიის ნაკრები საქართველოს შეკერილი ფორმით რომ თამაშობდა. ევროპულ მაღაზიებში 60 წარწერით Made in Georgia მგონი აღარც გვიკვირს. ხურთუკები, მაისურები, ლევისის ჯინსები, ბრენდებს მოკლედ აღარ ჩამოთვლი, მაგრამ რატომღაც ძალიან იშვიათად მახსენდება ვინმეს წინდების ამბავი მოეყოლოს. არა იმიტომ რომ თუ აჭარაში შეკერილი ჯინსი გაცვია, თბილისში შეკერილი მაისური და ქუთაისიდან ფეხსაცმელი, წინდა სხვა ქვეყნის წარმოების უნდა იყოს მაინც და მაინც. სულაც არა, წინდაც აუცილებლად ქართული უნდა იყოს და ამისთვის ტიფლის ტექსტილში მუშაობენ. შეპასეთ ტიფლის ტექსტილი 2018 წლის დასაწყისში ამოქმედდა და მისი დამფუძნებელი და დირექტორი გიორგი გაჩეჩილაძეა. რა თქმა უნდა, წინდებში ამას მანანა მანჯგალაძე მოგვიყვება, მანანა დილა მშვიდობისა, მოგესალმები. რა მიგიყვანა წინდებამდე? მიმიყვანა იმან, რომ მას აწერია დამზადებულია საქართველოში. და კიდევ უფრო დიდი და საინტერესო მიზანი აქვს ის, რომ სადღაც ახლა 27-ში უკვე პირველი ეს პროდუქტი დაიტვირთება და გაეგზავრება ევროკავშირის
ევროკავშირის ქვეყანაში. ეს არ არის დაკვეთით შესრულებული, ეს არის ქართული პროდუქტი, რომელიც თავად იძიებს ბაზრებს? ეს არის ქართული პროდუქტი, რომელიც მზადდება საქართველოში, მზადდება ისეთი ტიპის საწარმოში, რომელშიც შეხვალ ჩათვლი რომ სადღაც ევროპაში ხარ. ყველა თავისი სტანდარტით, ყველა თავისი მოთხოვნის შესაბამისი, როგორ გითხრა, გარემოც, სიტუაციაც, დაზგაც, მანქანაც, ყველაფერი აბსოლუტურად. კლიმატ კონტროლიც კი, რომელიც აუცილებლად დაცული უნდა იყოს იქ, იმიტომ რომ თურმე როგორ ყოფილა იცი, ანა საქმე, რომ წინდისთვის ისიგი ძაფი უნდა გამოიტანონ წინასწარ, რომ მან მიიღო ზუსტად იმ ტემპერატურის, იმ კლიმატის ტენი, რომელიც შემდეგ წინდის მოქცევის დროს აუცილებლად. წინაღმდეგ შემთხვევაში წინდის ფორმა იქნება სხვა. რას არ მოისმენს შეგან ადამიანი? მე ყველაფერში გავერკვიე. ცოტა გავერკვიე ღვინის წარმოებაში, და ხა უკვე წინდის დირექტორი რა მიიყვანა წინდამდე, ის არ იყო მანამდე ამ სფეროში. იმიტომ რომ მას ასე ვთქვათ, ბექგრაუნდი ძალიან საინტერესო. ეს იყო ეკონომიკის მინისტრი შევარდნაძის დროს, შემდეგ ის რამდენიმე წლის განმავლობაში ენერგეტიკაში მუშაობდა და საზღვარგარეთ თურქეთში, შემდეგ ის მუშაობდა უკვე თბილისის წყლის კომპანიაში და აი, როდესაც საქართველოსა და ევროკავშირს შორის გაფორმდა ხელშეკრულება თავისუფალი ვაჭრობის თაობაზე, მან დაიწყო ფიქრი, რა უნდა ეკეთებინა, რა იდეა შეიძლებოდა რომ განხორციელებულიყო და საბოლოო იდეა, ბევრი იდეა ჰქონდა, როგორც თვითონ, საბოლოოდ ის წავიდა წინდის მიმართულებით და ნულიდან გააკეთა. ნულიდან დაწყებული საწარმოა. ეს საწარმო ტერიტორია, სადაც საწარმო არის, ქარხანა არის გათავსებული, მან მიიღო აწარმოა საქართველოს ფარგლებში. სხვათა შორის ეს პროექტი ეხმარება მას ბანკის სესხის გადახდაში, ეს ძალიან დიდი შეღავათია და ამის შემდეგ უკვე მან დაიწყო მშენებლობა, რომელიც სულ რაღაც 4 თვეში დაასრულა. ქარხანა 6 თვის გახსნილია და უნდა ითქვას, რომ უკვე 2 დიდი ხელშეკრულება აქვს. ეს არის ევროკავშირთან და ეს არის აზერბაიჯანთან. აი 22-სა და 27-ში პირველი ტვირთი მიემგზავრება ორივე ქვეყანაში. და პარალელურად უკვე დევს მის მაგიდაზე მილიონი წყვილის შესახებ კონტრაქტიც. მილიონი წინდის ამბავთან ერთად მაინტერესებს საქართველოსთვის არის თუ არა განკუთვნილი პროდუქტი თუ თავიდანვე მიზანი იყო ევროკავშირის მიზანი თავიდანვე ესეთი ჰქონდა, ანუ შორეული მიზანი დაისახა, თუმცა ის წინდები, რომელიც საქართველოში იყიდება, სხვათა შორის, აი ადგილობრივ ბაზარზე, კოტონის მინდა გამომახვილო ყურადღება ამაზე, ბამბის შემადგენლობით ძალიან მაღალი ხარისხის არის მისი წარმოება, მაგრამ შემოვიდა ძალიან კონკურენტუნარიანი ფასით, რამაც მას შეღავათი მისცა და რამაც მას საშუალება მისცა, რომ ბაზარზე, ქართულ ბაზარზე დამკვიდრებულიყო. ძალიან ბევრი აი ეს ხინკლებით, ქართლის დედით, ულვაშებით, ბატებით, იხვებით, აი ესეთი მოქცეული წინდებიც კი მისი წარმოება. ანუ აქ რამდენიმე კომპანია. თავად როგორ წინდებს ატარებს? იცი, მე მოვიკითხე ეს. და ეს სიუჟეტში არის კიდეც, იმიტომ რომ ტრენდი დღეს ცოტა განსხვავებულია, ხო, ჭრელი წინდები ისეთ დახურულ სფეროებში შევიდა და ისეთ დარგებში, სადაც ძალიან კონსერვატული დამოკიდებულება არსებობს ყველაფრის მიმართ. სოფლიო ლიდერების, უდიდესი ქვეყნების წარმომადგენლების და პოლიტიკური განხილვის დიპლომატია, რომელიც ძალიან ისე იცავს, ხო, თავის ეტიკეტსაც და პროტოკოლსაც, აიქაც კი შეაღწია, ხო, ამან. ყველანაირი არჩევანი დიდი აქვს და რაც თავარია ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაზე გაამახვილა მან ყურადღება, რომ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში, სადაც თავის დროზე იტალიური კომპანიები იყო და უფრო დიდი ქვეყნების წარმომადგენლები თავიანთ საწარმოებს ხსნიდნენ, იმიტომ რომ იქ მუშახელი იყო, უფრო იაფი და სხვადასხვა მიზეზები იყო. იქ უკვე ცხოვრების დონე მაიწია და უფრო აღმოსავლეთისკენ მოდის უკვე ეს წარმოებები. ხა არის მომენტი, როდესაც საქართველოს ეს შანსი არ უნდა გაუშვას ხელიდან, იმიტომ რომ დაინტერესება ძალიან დიდია. ჩვენ რა თქმა უნდა უკვე იმ ქვეყნებთან შედარებით ცოტა უფრო დაბალ საფეხურზე ვიმყოფებით, ხო? 10-15 წლის შემდეგ შეიძლება ჩვენთანაც უკვე სრულიად სხვა მდგომარეობა იყოს, მაგრამ აი დღეს ძალიან კარგი მოცემულობა არსებობს იმის, რომ აი ეს დიდი კომპანიები, დიდი ქვეყნები გადმოვიდნენ ჩვენთან. აი ამ საწარმოს მაგალითზე თუნდაც. ეხლა როგორ დავიჯეროთ, რომ იტალიას უჭირს წინდა, ხომ? არანაირად არ უჭირს, ხომ? მაგრამ აი იქ უკვე გაჩნდა სხვანაირი კონკურენცია, სხვანაირი ფასტაბრუნვა არის, მუშახელი უფრო სხვანაირი. უფრო იაფია მუშახელი და შესაბამისად კი, და აი ამას სხვათა შორის ეს არის ძალიან კარგი სანადირო მომენტი, როგორც თვითონ ამბობს, რომელიც ქვეყანამ აუცილებლად უნდა გამოიყენოს. დარწმუნებული ვარ, რომ ის აუცილებლად შეძლებს ამის გამოყენებას, მოკლედ მილიონი წინდის ისტორია, რომელიც ევროკავშირის ბაზრისთვის ემზადება. მანამ ანჯგალაძის საქმიანები ვნახოთ.
კიდევ რამდენიმე დღეც და კომპანია ტიფლისტექსი ევროკავშირის ბაზარზე ფეხს თამამად შედგამს ქართული წიგნით. ყველა სტანდარტის დაცვით, ყველა სერტიფიკატით, რომელიც მის ეკოლოგიურობასა და უვნებლობას ადასტურებს. როცა ბიზნესი იწყებ, რისკი ყოველთვის არის, მაგრამ თუ თანმიმდევრული ხარ და თან ჯიუტი მშვენიერ დღეს შეძლებს საკუთარი შესაძლებლობების სწორად რეალიზებას. ასე ფიქრობს ყოფილი სპორტსმენი, ყოფილი მინისტრი, რომელმაც წლები ენერგეტიკაში გაატარა, წლები თბილისის წყლის კომპანიაში და დღეს კი იმ ბიზნესშია, რომელშიც ვერასდროს წარმოიდგენდა საკუთარ თავს. რა წიდები გაციოთ ახლა და რა ფერის? აი როგორ ფიქრობთ? რა წიდები? ფერი. მაინჩა. ნუ მუქი ამ შემთხვევაში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყოველდღე მუქი წინამაცვია. მაგრამ გაცვიეთ სუფთან ბამბის მერსერიზირებული, რასაკვირველია, ტიფლის ტექსტის. Made by Tiflis Tex. საწარმო 4 თვეში ააშენა, თითქმის 1 ჰექტარი მიწის ტერიტორია სახელმწიფომ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში გადასცა. ეს არის დეკემბერი 2016 წლის, როდესაც ეს მიწა ასე ვთქვათ, გადმოგვიცა და ეს არის უკვე აი დღევანდელი დღე. წარმოიდგინეთ, ეს სამშენებლო ნარჩენების სანაგვე იყო. 8 მილიონამდე ლარის ინვესტიცია ჩადო ქარხნის აშენებასა და აღჭურვაში. ქარხანაში უახლესი იტალიური მანქანებია დამონტაჟებული. ასევე პირველი 2 წლის განმავლობაში ინვესტიციის დაწყებიდან ჩვენ სარგებლობთ ასევე აწარმოების ფარგლებში საპროცენტო განაკვეთში 10%-ის სუბსიდირებით სახელმწიფოს მხრიდან, რაც ასევე ძალიან დიდი დახმარება. ყველაფრის სტიმულის მიმცემი საქართველოს ევროკავშირს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმება გახდა. მოტივაცია აქედან წამოვიდა, იყო რამდენიმე განსხვავებული იდეა, ხოლოს მაინც წინდების წარმოებაზე შეჩერდა. ზუსტად იცოდა, რომ ევროპაში ევროპული სტილის საწარმოთი უნდა შესულიყო. საქსოვი მრეწველობის დარგში პირველი საწარმო ვარ და ასევე პირველი პიონერები ვართ ევროგაერთიანებაში ექსპორტის კუთხით. ჩვენი ქართული პროდუქცია 27 ნოემბერს გადაიწოდება უკვე ევროგაერთიანების ქვეყანაში. ქარხანა ორ ნაწილად იყოფა: საწარმოო დარბაზი და დარბაზი, სადაც პროდუქციის ფორმირება, დაუთოება, დაფასოება ხდება. წარმოება უწყვეტი რეჟიმით 24 საათის განმავლობაში მუშაობს. 50 დასაქმებული 60 მანქანა სამცვლაში. თითოეულ მანქანაში 200-150-მდე ნემსი ერთდროულად ასრულებს სხვადასხვა სირთულის დავალებას. ყველა დანადგარი არის ეკოლოგიურად სუფთა და ეკო-ფრენდლი. მასში როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი დოზით არის წარმოდგენილი ელექტრონიკა, ანუ მექანიკის გარდა კიდევ ელექტრონული ნაწილი საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი. ბოლო პროცესს გადის ევროკავშირის ბაზრისთვის განკუთვნილი პროდუქცია. 27 ნოემბერს საბერძნეთისკენ პირველი შეკვეთა გაემგზავრება. შეკვეთა ბერძნული მივის ბრენდისგან მიიღეს. უკვე მაგიდაზე და მომავალი წლის დაკვეთა მილიონი წყვილი. ჩვენ ვამზადებთ პირველ შეკვეთას, ეს არის 20,000 წყვილი, რომელიც 27 ნოემბერს უნდა წავიდეს აქედან, მაგრამ მომავალ წელს დავამთავროთ უკვე მოლაპარაკებები ჩვენ ბერძენ პარტნიორებთან და მილიონ წვილზე გვექნება შეკვეთა. აზერბაიჯანული არასუპერმარკეტის ქსელის დაკვეთაა 70,000 წყვილი, რომელიც ახლა საექსპორტოდ ემზადება. ორივე პროექტი გრძელვადიანია. წლის ბოლოს კომპანია ავსტრიის ბაზრისთვის პირველ სასელ პროდუქციასაც ამზადებს. დღეს მეტი გასაქანი აქვს წარმოებელს, ფიქრობს, რომ ასეთი მცირე და საშუალო წარმოებები ყველაზე მეტად მოქნილია და გამართლებული ჩვენი ეკონომიკისთვის. ახლა ის დროა, როცა აღმოსავლეთ ევროპის ბაზრიდან დიდი და საშუალო წარმოებები კიდევ უფრო აღმოსავლეთისკენ ინაცვლებენ და საქართველოს ეს მომენტი უნდა გამოიყენოს. მაგალითს მოვიტან ბალკანეთის ნახევარკუნძულზე არსებულ ქვეყნებში ბევრი ანალოგიური ტიპის საწარმოა განლაგებული. ეს თავის დროზე 15-20 წლის წინ იტალიელებმა ბალკანეთის ქვეყნებში გამოიტანეს ეს ქარხნები, ესეთი საწარმოები. ამიტომ ახლა ეს ქარხნები კომპანიები კიდევ უფრო აღმოსავლეთით იყურებიან. ეს არის მომენტი, მე ვფიქრობ, რომ როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვისარგებლოთ ამ ვითარებით, რაც ჩვენს გარშემო ჩამოყალიბდა და ასე ვთქვათ, ამ საწარმოს кейსით მაგალითზე არის გაუხსნათ სხვა კომპანიებსაც, რომ ვთქვათ, შემოვიდნენ და ჩვენს ქვეყანაში მოახდინონ ინვესტირება. ძაფის საწარმოო დარბაზში გამოიტანეს. ეს იმას ნიშნავს, რომ საწყობის შემდეგ აქაურ ტენსა და კლიმატს უნდა მოერგოს და მხოლოდ ამის შემდეგ აღმოჩნდება დაზგას. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ძაფმა ფორმა შეიცვალოს, შესაბამისად შედეგი სხვა იქნება. ტენიანობის 100%-იანი სვლაც კი ძაფზე მოქმედებს, მან შეიძლება ფორმა, ზომა, წონა შეიცვალოს, ამიტომ აქ უნდა იყოს ერთგვაროვანი ტენიანობა და ტემპერატურა მუდმივად. ეტიკეტებზე მითითებულია, რომ 80-85% ბამბაა, ან მერსერიზირებული ბამბა, ანუ უმაღლესი ხარისხის კოტონია, რომელიც მხოლოდ იტალიიდან შემოაქვთ. ნედლეულის ძირითადი მომწოდებელი იტალია და თურქეთია. თვის ბოლოს მაქსიმუმ ჩვენ უნდა მივიღოთ ეს ჰოჰენშტაინის ლაბორატორიიდან ეკოტექსის სერტიფიკატი, ესეც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. ყველანაირი გზას ხსნის უკვე. გასაკვირველი ევროგაერთიანებაში ეს უბრალოდ აუცილებელი პირობაა.
ქარხანაში სხვა ადგილობრივი კომპანიების წინდებიც იქცევება ხანხინკლით, გერბებით, იხვებით, დროშებით, ქართლის დედითა და ულოშებითაც. ყველაფერს თავისი მომხმარებელი ყავს. ფერების გარდა აქვს სრული მრავალფეროვნება. ეს არის პრემიუმ კლასი. რა განსაზღვრავს? ეს არის გაკეთებული ბამბის ძაფისგან, რომელიც არის მერსერიზირებული, ანუ იმ დონეზეა დამუშავებული. ამის იქით უკვე აღარ არსებობს. ტიფლის ტექსის უახლეს გეგმებში განვითარება, რომელიც თავისთავად გაზრდასაც გულისხმობს. ასეთვისებელ ტერიტორიაზე მალე ახალი მცირე ზომის ქარხნები გაჩნდება. დღეს ზუსტად არ იცის, მაგრამ ისევ ტრიკოტაჟის წარმოება იქნება. ბაზარზე სადაც 18 მილიონი წინდაა სარეალიზაციოდ თავიდანვე სწორად გათვალეს. სწორი საფასო პოლიტიკით შევიდნენ. ქართული პროდუქტის წარმატება მისმა ხარისხმა, მრავალფეროვნებამ და ხელმისაწვდომმა ფასმა განსაზღვრა. მის მიუხედავად რომ ძალიან მაღალი ხარისხია, ფასი არის საკმაოდ დაბალი და კონკურენტუნარიანი ბაზარზე. და გამერთობლიობაში ამ ფაქტორებმა გამოიწვია ის, რომ საკმაოდ პოპულარული არის და ხდება და კიდევ უფრო გახდება დარწმუნებული ვარ ჩვენი პროდუქტი ჩვენს მოსახლეობაში. ტიფლის ტექსის წინდებით მარტო კი არ დადიან, უკვე დარბიან კიდეც მოედანზე. საქართველოს კალათბურთის ნაკრებმა სექტემბერში ასე ვთქვათ ქართული წინდით იასპარეზა. აქ მოკლედ ამბობენ, დაიმსახურესო, ცნობისთვის სპორტული წინდა სხვა კონსტრუქციის არის. მას აქვს ბევრი ისეთი რამე, რაც ჩვეულებრივ წინდას არ აქვს. ეს დარბილება აქვს კოჭებთან, ტერფზე, ანუ ეს ისეთნაირად არის აწყობილი, რომ მაქსიმალურად კომფორტული იყოს პროფესიონალი მოთამაშისთვის ამის ჩაცმა და ხმარება. კალათბურთელები იმსახურებენ. რეგბისტებიც, აი ფეხბურთელები ნახოთ. დღეს ტრენდულია ჭრილი წინდები. სიჭრილე მისე დახურულ და კონსერვატულ სფეროში კი შეაღწია, როგორც დიპლომატია, ოფიციოზია. ხოდა ქართული ბიზნესიც მოერგო ტრენდს და ვინც ის იქნებ კარგი ფეხით, კარგი ქართულ წინდიანი ფეხით შევიდეს ევროპულ ბაზარზე. როდესმე თუ მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების სტუმარი ყოფილ ხართ, მის დასახასიათებლად და აღსაწერად ბევრი დადებითი ეპითეტის გამოყენება ალბათ არ გაგიკვირდებათ. ერთგული სტუმრებისთვის და მათთვის, ვისაც ეს სივრცეები ჯერ ათვისებული არ აქვს, სიახლე გვაქვს. საქართველოს ბანკის დახმარებით მედიათეკის ვაკის ფილიალი მსურველად შუა ღამემდე მოემსახურება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მედიათეკის სამუშაო საათები 12 საათამდე გახანგრძლივდება. ზუსტად ვიცი ახლა პირველი კითხვა რაც გაუჩნდებოდა ჩვენს მაყურებელს და ამიტომ ამაზე პასუხს მე გაგცემთ, ვიდრე სტუმრებს წარვადგენთ. სრულების მიუხედავად მომხმარებლებისათვის სერვისის ფასი უცვლელი რჩება. მედიათეკის აბონენტის შეძენა კი ძველი ტარიფით შეგიძლიათ 1 თვე 5 ლარი. გაზრდილი სამუშაო საათებისათვის საჭირო ფინანსები საქართველოს ბანკმა გამოყო. როგორ იმუშავებს მედიათეკა? რატომ იყო მნიშვნელოვანი ამ დროის გახანგრძლივება და ზოგადად რას გეგმავენ სამომავლოდ? ამაზე ნინია მაჭარაშვილი, თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების დირექტორი, ქალების ნარატივის წამყვანი, ათნა კაკაბაძე, საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი შემოგვიერთდე. მოგესალმებით. მადლობა რომ მადლობა რომ სტუმრის მადლობა მოწვევის ინტერესისთვის. რას ნიშნავს 12 საათამდე გახანგრძლივება? ამ დრომდე არ იყო ეს პერიოდი და რამდენი საათით მეტი იმუშავებს ჯამში ბიბლიოთეკა? დიახ, მაგასაც ვიტყვი და კიდე ერთ პატარა მოკლე კომპონენტს დავამატებ, რომ გარდა იმისა, რომ მედიათეკის ფასები მისი გაზრდილი დროის მიუხედავად რჩება უცვლელი, 3 თვეში 15 ლარი, რაც ნიშნავს თვეში 5 ლარს საქართველოს იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც ფლობენ, იმ ადამიანებისთვის, უпростоრად, ვინც ფლობენ საქართველოს ბანკის სტუდენტურ ბარათს, ჩვენ განსაკუთრებულ ფასდაკლებას შევთავაზებთ 1 წლის განმავლობაში. ეს იქნება რეალურად 10-ის ნაცვლად 15 ლარი, რაც ნიშნავს 5-ის ნაცვლად 4 ლარს თითოეულ თვეზე გადანაწილებულს. რაც შეეხება სამუშაო საათებს, მედიათეკა მუშაობდა 9 საათამდე, ვინაიდან ჩვენი ეს ფილიალი განსაკუთრებით დატვირთულია და მას ბევრი მომხმარებელი ყავს, ისევე როგორც მედიათეკის სხვა ფილიალებს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი მომხმარებლების მოთხოვნიდან გამომდინარე, რომ როგორმე მოგვემატებინა სამუშაო საათები, რადგან ლექციები და სხვა ტიპის სამსახურის შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ჩვენთან, თვეში დაახლოებით 3000 ადამიანი უნიკალური ვიზიტორი გვყავს და შესაბამისად ძალიან გთხოვდნენ, რომ იქნებ როგორმე არ დაიხუროს. ეს ნიშნავს, რომ გახანგრძლივებული დროის პარალელურად ამ დროში ყველაფრის გამოყენების შესაძლებლობა რჩება ისე, რაც მანამდე ჩვენ დავიწყეთ სპონსორის ძებნა, მე დიდი ხანი, ანუ სიმართლე რომ გითხრათ, არც
დიდხანს არც მიძებნია, ვიცოდი რომ საქართველოს ბანკი შესანიშნავი გუნდი დაინტერესდებოდა ამით და თავის სოციალურ პასუხისმგებლობაში გააკეთებდა. ძალიან დიდი მადლობა მათ, რომ მართლაც უსიტყვოთ და ულაპარაკოთ პირიქით ძალიან დიდი სიხარულით და ინიციატივით გადაწყვეტეს რომ დაიფინანსებინათ ეს ჩვენთვის და შესაბამისად დარწმუნებული ვარ ჩვენი კლიენტები ძალიან მომხმარებლები ძალიან მადლიერები იქნებიან. დარწმუნებაში დახმების ეტაპებს არ ვიკითხავ. თქვენთვის რატო იყო მნიშვნელოვანი ამ გადაწყვეტილების მიღება და რატომ ბიბლიოთეკები და რატომ ამ ფორმით დახმარება? იმიტომ რომ ზოგადად აქტიურები ხართ ძალიან ბევრი მიმართულებით, მაგრამ ეს იყო რაღაც განსხვავებული ფორმა ჯამში. მადლობა, მოგესალმებით ყველას, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში აუცილებლად უნდა აღვნიშნო და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ნინიას შესაძლებლობისთვის, რომ მოგვეცა ამის შესაძლებლობა, დავმეგობრებულიყავით მედიათეკასთან და შესაბამისად მომხმარებლებისთვის კიდევ დამატებითი ბენეფიტი მიგვეცა. საქართველოს ბანკი, როგორც კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მქონე კომპანია, ძალიან ბევრი წელია განათლების მიმართულებით აქტიურად მუშაობს, არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს განხორციელებული და სამომავლოდაც ვაპირებთ ამ მიმართულებით, ესე ვთქვათ, ბანკისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მიმართულება რჩება განათლების ხარდაჭერა და სწორედ ამის ფარგლებში მართლაც ულაპარაკოთ, როდესაც ესეთი საინტერესო წინადადებით მოვიდა ჩვენთან ნინია დავთანხმდით და ამას ემატება კიდევ ის, რომ საქართველოს ბანკი ძალიან აქტიურად მუშაობს, მოგეხსენებათ, სტუდენტებთან მიმართებაში გვაქვს ეგრეთ წოდებული სტუდენტ კარდი, სადაც სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის საჭირო აქციები, შეთავაზებები, ფასდაკლებები და ასე შემდეგ გვაქვს და ზუსტად აი ამის ფარგლებში ჩვენი სტუდენტებიც აქტიურად მოიხმარენ მედიათეკებს და ვფიქრობ, რომ კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენი მომხმარებელი ძალიან ბევრი იყო საერთოდ და ვიპოვეთ ეს ადამიანები. და ძალიან მიხარია ეს, იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან მე ყოველთვის მიხარია ხოლმე ნინიასთან ერთად თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს უნდა აღინიშნოს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გესმით ერთი ღირებულებები გაქვთ და რაღაც სწრაფად ხდება ხოლმე პროცესი და ასევე საქართველოს ბანკის იმ გუნდს მინდა მადლობა გადავუხადო, ვინც იყო ამ პროცესში. ეს ერთადერთი ფილიალია, რომელშიც გახანგრძლივდა თუ კიდე იგეგმება სხვა ფილიალების მხრივაც აი ამ მიმართულებით წასვლა და საღამომდე უფრო გახანგრძლივდა. ჯერ ამდენ არის მოთხოვნა. დიახ, ანუ მთავარი ამოსავალი არის, რომ ანუ ძალიან მარტივად ხდება ხოლმე ყველაფერი. თუ შენს მომხმარებელს თავაზობ მრავალფეროვან ღონისძიებებს და ისეთ აქტივობებს, რაც იმათ დაინტერესებს და შენთან მოდიან, შესაბამისად აღარ უნდათ ხოლმე მე იქიდან წასვლა. მაგალითად, ვარკეთილის ფილიალში იმდენად ბევრი ღონისძიებები დავგეგმეთ, რომ უფრო და უფრო იტვირთება ეს ფილიალი და მე მგონია რომ ძალიან მალე საჭირო გახდება რომ თქვა ვარკეთილის ფილიალიც 12 საათამდე თუ არა ამჟამად 7 საათამდე მუშაობს და 9 საათამდე მაინც გავზარდოთ ამ ფილიალის სამუშაო დატვირთვა. გააჩნიეთ თითოეულ ფილიალს, მაგალითად კიკვიზის ფილიალში, კიკვიზის ბაღში მდებარეობს ჩვენი ერთი ფილიალი. მართალია ოფიციალურად არ მუშაობ 12 საათამდე, მაგრამ ისეთი ამბავია რომ არაოფიციალურად მაინც გვიწევს ხოლმე შენობის ვერ მუშაობს და მაინც. კი, ნუ ძალიან ბევრი მომხმარებელი გვყავს, რაც ძალიან მახარებს და გარდა ამისა საქართველოს ბანკთან ერთად პროექტში აქტიურად იყო ჩართული ჩვენი დამფუძნებელი თბილისის მერია და განსაკუთრებული მადლობა მათაც, რადგან აი ყველა ინიციატივაზე ძალიან დიდი სიხარულით მოდიან და ყველაფერში მართლა მხარს გვიჭერენ და მათი მხარდაჭერას ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებთ და გვხსნავთ. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გარდა სამუშაო საათების გახანგრძლივების საქართველოს ბანკის მხარდაჭერით განსაკუთრებით საინტერესო ღონისძიებების ორგანიზება მინიმუმ ერთხელ გაიმართება ჩვენი ორგანიზაციის ჩვენი ღონისძიებები თვეში და ეს არ იქნება მხოლოდ ვაკის ფილიალისთვის, არამედ გავრცელდება სხვა ფილიალებზეც და ყველა დაინტერესებულ ადამიანს სხვადასხვა უბანში და კუთხეში შეუძლია რომ მოვიდეს და დაესწროს საგანმანათლებლო პროექტები. დიახ, აუცილებლად საგანმანათლებლო ტიპის, იგივე ლიტერატურული ტიპის, ანუ საგანმანათლებლო ტიპის. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის საინტერესო, ვინც დადის მედიათეკაში. აუცილებლად ჩვენი თანამშრომლობა დღევანდელი მოცემულობით მინიმუმ 1 წელს ითვლის, ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო ერთი წელი გველის ერთად განსაკუთრებით მედიათეკის მომხმარებლებს. დარწმუნებული ვარ, რომ სულ ცოტა ხანში ზუსტი სტატისტიკაც გვექნება, მაგრამ მაინც რატომ თვლით და რატომ ჩათვალეთ, რომ თქვენი მომხმარებლებისათვის მთელი საქართველოს ბანკის ნაწილისათვის შეიძლება და ყოფილიყო მედიათეკები, ანუ ეს მიმართულება საინტერესო და მნიშვნელოვანი. აი, საქართველოს ბანკისთვის ზოგადად განათლების მიმართულება განსაკუთრებით სოციალური კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის
მოსკოვის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ იცით ალბათ რომ ჩვენ ძალიან ბევრი წელია ვაფინანსებთ არაერთ მნიშვნელოვან სტიპენდიას როგორც დიდ ბრიტანეთში ასევე ამერიკაში არის საქართველოს ბანკის უნივერსიტეტი სადაც ასევე წარმატებული სტუდენტები ფინანსდებიან ფიქრობ და ძალიან დიდი პროექტი რომელიც დავაანონსეთ და დეტალებზე ცხადია ვისაუბრებთ ასევე თქვენთან განათლების მიმართულებით რომელიც რეგიონში ინგლისური ენის გავრცელებას გულისხმობს ამ მიმართულებით ბანკი წლებია აქტიურია და ვფიქრობ განათლება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება რომლისთვისაც საქართველოს ბანკი კიდევ უფრო მეტს გააკეთებს ამ ქვეყანაში. ახალ პროექტს როდის ვანონსებთ? ახალი პროექტის დეტალები აი უახლოეს ესე ვთქვათ უახლოესი კვირების განმავლობაში იქნება და აუცილებლად ვისაუბრებთ ამაზე უფრო. დიდი სიამოვნებით გიმასვიდოთ და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელსაც მივაწვევთ ინფორმაციას. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის, წარმატებას გისურვებთ. ერთად თანამშრომლობისთვის და რა თქმა უნდა ცალ-ცალკე თქვენ საქმეში. ნინია მაჭარაშვილს თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების დირექტორს და ხათუნა კაკაბაძე საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროს მასპინძლობით. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. ჩვენ კი სარეკლამო პაუზა გველოდება, თუმცა იქამდე გადავხედოთ მომდევნო დღეების ამინდის პროგნოზს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ევროკავშირის და ორგანიზაცია ფინის დახმარებით კახეთში, კერძოდ ახმეტაში საინფორმაციო ცენტრი მოქმედებს, რომელიც ადგილობრივ ფერმერებს ეხმარება მიიღონ სრული ინფორმაცია ევროპის ბაზრის შესახებ და საკუთარი პროდუქცია ექსპორტზე გაიტანონ. როგორ ფუნქციონირებს ცენტრი და რამდენად ხშირად მიმართავენ მას ფერმერები, დეტალებს ახლა ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება. კახეთი, ახმეტა ადგილი, სადაც სოფლის მეურნეობა ადამიანის ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. სწორედ ამიტომ ევროკავშირი კახეთის რეგიონალური განვითარების ფონდთან და ორგანიზაცია People in Need-თან ერთად ადგილობრივ ფერმერებს სრულ ინფორმაციას თავაზობს ევროკავშირის წევრ ქვეყნებში პროდუქტის გატანასთან დაკავშირებით. ფერმერებს საშუალება აქვთ მიიღონ უფასო კონსულტაცია ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების შესახებ და გაიგონ თუ რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს მათი სოფლის მეურნეობის პროდუქტი ევროკავშირში ექსპორტზე გატანამდე. ჩვენი ორგანიზაცია კახეთის რეგიონული განვითარების ფონდს დავიკავშირდა 2017 წელს ორგანიზაცია პინი და შემოგთავაზეს თანამშრომლობა. რა თქმა უნდა, ჩვენ სიამოვნებით დავთანხმდით, რადგან ჩვენ როცა გავიგეთ პროექტის არსი რა შემდგომარეობდა, სიამოვნებით დავთანხმდით, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება, იმიტომ რომ 2008 წლიდან პანკის ხეობაში ვახორციელებთ სხვადასხვა პროექტებს სოფლის მეურნეობაში, ასევე ქონდა მეფუტკრეობის კურსი და გადამზადებული ყავს ძალიან ბევრი ახალგაზრდა მეფუტკრეობა. თანაც მეფუტკრეობა ძალიან წარმატებულია ჩვენ რეგიონში. კონსულტანტებს, რომლებიც ფერმერებს ემსახურებიან გადამზადების სპეციალური კურსი აქვთ გავლილი.
ჩვენ გავიარეთ რიგი ტრენინგების კურსი. ეს ტრენინგები შეეხებოდა ძირითადად იყო DCFTA-ის ჭრილში. ეს თემები იყო ძირითადად ენერგოეფექტურობა, სურსათის უვნებლობა, კლიმატგონივრული სოფლის მეურნეობა, ფიტოსანიტარია, საქართველოს მიკისრა რიგი ვალდებულებები, რომლებიც პერიოდულად უნდა შესრულდეს. ეს ძირითადად ეხება სოფლის მეურნეობას და ძირითადად მაგალითად რომ გაიტანოს ფერმერმა უეკლომაყვალი ბაზარზე, ან ნებისმიერი სხვა პროდუქცია, ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის რაოდენობა. ამდენად მნიშვნელოვანია, რომ შეიქმნას კოოპერატივები, არ არსებობს სამაციურო მეურნეობები და ესეც ერთ-ერთი ხელისშემშლელი ფაქტორია. ანუ ძირითადად ეს არის რაოდენობრივად არ აწარმოებენ, ადგილზე იმდენ მაყვას, იმიტომ რომ ევროკავშირი მოითხოვს, რომ დიდი რაოდენობით გავიდეს ეს პროდუქცია, მიწოდება იყოს დიდი რაოდენობით და ასევე მუდმივი იყოს, ეს სტაბილური უნდა იყოს ეს მიწოდება. ორგანიზაცია სპეციალური ბაზაც აქვს შექმნილი, რისი მეშვეობითაც ფერმერებთან ურთიერთობა ერთჯერადი არ არის და ის ხანგრძლივ ვადაზეა გათვლილი. ჩვენთან მოდიან დაინტერესებული ფერმერები, თქვათ, ევროპასთან ასოცირების შესახებ, თქვათ, ევრობაზარზე როგორ გაიტანონ თავიანთი, თქვათ, პროდუქტი ან ნაწარმი. ამასთან ამის შესახებ ჩვენ ვაძლევთ ამომწურავ ინფორმაციას, თუ რა პროცედურები უნდა გაიარონ ამა თუ იმ ფერმერმა, რომ მიაღწიოს, თქვათ, სასურველ მიზანს. რამდენად ხშირად მოგმართავენ ხოლმე, როგორც ვიცი, აი სია გაქვთ თქვენ, რომელშიც საკმაოდ ბევრი ადამიანი არის ჩართული, ხო? საკმაოდ ხშირად, თითქმის მთლიან ახმეტას მოვიცავთ და არა მარტო ახმეტიდან უყოფილან, თქვათ, ბენეფიციარები მოსული. რამდენად ხშირად ახერხებენ, რომ ის კრიტერიუმები, რაც აქვს თავისუფალ ვაჭრობას ევროკავშირთან, რომ დაგმაოფილონ ეს ყველაფერი? საკმაოდ ხშირად, მე როგორც ვიცი, არსებობენ, თქვათ, რაღაც კოოპერატივები, შეიძლება ერთ ადამიანს, თქვათ, ერთ ფერმერს არ შეეძლოს იმდენი პროდუქციის მოგროვება, თქვათ, რომ გაიტანოს ევრობაზარზე, მაგრამ არსებობენ კოოპერატივები, რომლებიც დაინტერესებულები არიან და საკმაოდ ხშირი ფაქტია, თქვათ, რომ მომარჩენელი. და კონკრეტულად რა პროდუქტი გაქვთ? ეს არის ხო, ანუ კენკროვანი კულტურები, თქვათ, ეს იქნება მაყვალი, ჟოლი და ასე შემდეგ. ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, ანუ DCFTA ქართველ ფერმერებს მრავალფეროვან შესაძლებლობებს სთავაზობს. კოოპერატივის შექმნის და სტანდარტების დაკმაყოფილების შემთხვევაში სარგებლის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. ამისათვის კი მხოლოდ მონდომება და შრომაა საჭირო. საუბარს ახლა უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ და უფრო უკეთ ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ საქართველოში ჩვენი სტუმრები გაგვარკვევენ. მაშასე ონდრეი ნადვორნიკი, ორგანიზაცია People in Need საქართველოს მისიის წარმომადგენლობის დირექტორი და ნანა ფერაძე, People in Need DCFTA-ის პროექტის მენეჯერი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ თავად ამ პროექტის შესახებ, რომელიც კახეთს უკავშირდება, თუმცა იქამდე DCFTA-ის მნიშვნელობა ფერმერებისათვის, რომლებიც იყენებენ საკუთარ პროდუქტს და შემდეგ შეუძლიათ ის გაიტანონ ევროპულ ბაზარზე. ანდრეი, თქვენგან დავიწყოთ, რამდენად მნიშვნელოვანი არის ასეთი სახის საინფორმაციო უზრუნველყოფები რეგიონებისათვის და რა შეუძლიათ მათ DCFTA-ის შესაძლებლობებიდან, რომ საკუთარი სარგებლისათვის გამოიყენონ? Okay, thank you very much. დიდი მადლობა. ითხვისთვის ნება მომეცით დავიწყო თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე საუბრით. ეს გახდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება საქართველოს ევროპაში შორის და იმედოვნეთ, რომ ვაჭრობის მონაწილეები უფრო ამ პროცესში ჩართულობით უფრო განვითარდებიან, გაიმყარებენ ფინანსურ მდგომარეობას. ვაძლევთ აღნიშნულის მიღწევის საშუალებას და შესაბამისად ჩვენ ვსაუბრობთ ვაჭრობის წესებზე, პროცედურებზე და იმაზე თუ როგორ არიან სხვადასხვა მონაწილეები მზად ჩაერთონ ვაჭრობაში. ფერმერებთან დაკავშირებით უნდა გავითვალისწინოთ რამდენად მზად არიან მიიღონ, გაიაზრონ და გაითავისონ რეფორმები და ერთ-ერთი ძირითადი ნაწილი რეფორმისა
ეხება საკვების უსაფრთხოების სტანდარტს, უვნებლობის სტანდარტს, რომ ექსპორტირება პროდუქტის მოხდეს ამ სტანდარტის საფუძველზე, მაგრამ აღნიშნული სტანდარტები ასევე ეხება წარმოების ხაზებს საქართველოში. და ძალიან მნიშვნელოვანი მცირე ფერმერების განსაკუთრებით ეხება, რომელსაც არ გააჩნია ფართე რესურსები, როგორ შეიძლება მათი მხარდაჭერა, როგორ ცდილობთ მათი მხარდაჭერა განვახორციელოთ რეფორმების მასშტაბებით, დაგროვილი ცოდნით და ის რომ ფერმერებსაც ჰქონდეთ თავისი სიტყვა რეფორმებში. ქართული ფერმერები რისი გაუმჯობესება ჭირდება თქვენ რამდენიმე კრიტერიუმი ჩამოთვალეთ, რა უნდა იყოს მათთვის სამიზნე, რომ ყველა ეს ბენეფიტი გამოიყენონ? Okay, the farmers of Georgia საქართველოს ფერმერები would be very beneficial for them to მისთვის სასარგებლო იქნება some of the production გაუმჯობესოთ წარმოების მეთოდები, ხარისხი ამაღლონ პროდუქციის რაც ჰიგიენურ საკვების სტანდარტებს ეხება, რაც მომხმარებლის ჯანმრთელობაზე მოახდენს დადებითზე გავლენას როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ და გარემო, რომელშიც ხდება წარმოება პროდუქტის, რისი გაკეთებაც შესაძლებელია წარმოების ახალი მეთოდების დაუფლებით. და დამატებითი რესურსების მოპოვებით, როგორიც არის ახალი აღჭურვილობა, მისი გამოყენება ეფექტიანად, რათა მიიღონ უკეთესი შემოსავალი. ისევ დავბრუნდებით იქამდე ალბათ ანას დავუსმენ კითხოს, ინფორმაციულობის კუთხით თქვენ უშუალოდ პროექტის მენეჯერი ხართ, რა ეტაპზე ვართ და რა დონე არის ამ ხრივ უშუალოდ იმ ადამიანებს შორის, ვინც DCFTA-ით პირველადი სარგებელი უნდა მიიღოს, აი სად ვართ და რა არის საჭირო, რომ რა დონეს უნდა მივახციოთ? რა შეეხმარება ჯამში ეს საკომუნიკაციო წყარო? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორც ვიცით, DCFTA არის ასოცირების შეთანხმების განუყოფელი ნაწილი და ეს მოიცავს არა მხოლოდ ევროპასთან თავისუფალ ვაჭრობას და ექსპორტის პროდუქციის, არამედ ადგილობრივ ბაზარსაც არეგულირებს. სამწუხაროდ, ის ცვლილებები, რაც ცენტრალურმა მთავრობამ უნდა განახორციელოს, ან უკვე ახორციელებს გარკვეული პერიოდის მანძილზე საქართველოში, არ არის ცნობილი ფერმერებისთვის და ეკონომიკის სამინისტრო, სოფლის სამინისტრო ცდილობენ, რომ მიიტანონ ეს ინფორმაცია ადგილობრივ ფერმერებამდე, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ კიდევ ჩვენი ფერმერები განსაკუთრებით მცირე და საშუალო ზომის მეწარმეები და ფერმერები არიან რაღაც ინფორმაციულ ვაკუუმში. სწორედ პრობლემა ინფორმაციის არ ქონა არის თუ ინფორმაციის სწორედ გაგება თუ ორივე არის ასე ვთქვათ. ძალიან სწორი კითხვა დასვით, იმიტომ რომ ხშირად ორივე არის. ერთი რომ ადგილზე საკომუნიკაციო საშუალებები არ არის და ფერმერები მოწყვეტილები არიან ცენტრიდან ინფორმაციის მიღებას, ტელევიზიით თუ იღებენ და მეორეს მხრივ მათ არ აქვთ ჩვევა რომ თვითონ მიმართონ ან ექსტენსიის ცენტრებს, ან ფერმერთა მომსახურების ცენტრებს და დაუსვან გარკვეული კითხვები. სწორედ ამიტომ ჩვენ ავარჩიეთ რაღაცა შუალედური გზა და როცა ვწერდით ამ პროექტს, ვიფიქრეთ რომ ჯობდა ჩვენ კი არ ჩავსულიყავით თქვა თბილისიდან ან თქვა ცენტრალური დონიდან და ადგილზე რაღაც ლექციებს ჩაგვეწერებდნენ, არამედ გაგვეძლიერებინა ადგილობრივი NGO-ები იმ დონეზე, რომ მათ ადგილზე გაეწიათ კონსულტაცია ფერმერებისთვის და 7 რეგიონში, საქართველოს 7 რეგიონში გვაქვს 23 საინფორმაციო რესურს მაგიდა. სად არის ეს მაგიდები და როგორ უნდა მოხდეს იდენტიფიცირება ადგილობრივებისათვის, რომ აი აქ შეუძლიათ სწორედ ამ ინფორმაციის მიღება? ეს რეგიონები არის სამეგრელო, იმერეთი, აჭარა, ქვემო ქართლი, სამცხე-ჯავახეთი, კახეთი და ხედამთიანეთი არ ვიცი ვახსენე თუ არა. უბრალოდ ეხლა კონკრეტული სამართები რო ჩამოვთვალოთ ჩვენ ძალიან რითი ხდება იდენტიფიცირება ადგილობრივები უკეთ მიხვდებიან ვის უნდა მიაკითხონ? დიახ. ეს არის ამ ორგანიზაციამ, რომელიც ჩვენ გადავამზადეთ ერთი წლის მანძილზე უამრავი ტრენინგი იყო, თქვათ, რაც ჩამოთვალეს წეგან სიუჟეტში, ეს იყო სურსათმსოვნებლობაზე, ფიტოსანიტარიას და ასე შემდეგ, რაც DCFTA-ს ეხება, მათ აიღეს პასუხისმგებლობა, რომ ჩვენ გარკვეულ ტექნიკას მივცემდით, გარკვეულ სახსრებს დაუფინანსებდით, გრანტს მივცემდით მცირეს და ისინი გავიდოდნენ თავად ველში და ხალხს ეტყოდნენ ადგილობრივ ფერმერებს, რომ იცით რა არის, რაღაც გარკვეული ცვლილებები ხდება, ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენ უნდა იყოთ უფრო წინ, ვიდრე თქვათ დღეს ხართ და უნდა აუწყოთ ფეხი ამ ცვლილებებს, იმიტომ რომ
შეიძლება რამდენიმე წლის შემდეგ გარკვეული ცვლილებების შედეგად ძალიან გაურთულდეთ წარმოება განსაკუთრებით აი საოჯახო თავიდანვე უნდა დაიჭირონ თადარიგი ასე ვთქვათ, რომ საბოლოო ჯამში ბენეფიტები მიიღონ. და ჩვენი მიზანი კიდე ის იყო, რომ რადგან ჩვენ ყველგან ვერ ვართ, პინი არ არის ყველგან, მას ჩვენ გვყავს უკვე 23 წარმომადგენელი რეგიონში, ვინც კარგად იცნობს ადგილობრივ პრობლემატიკას და ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ 63 საინფორმაციო რესურს მაგიდიდან მიღებული ინფორმაცია რა უჭირთ ფერმერებს, რა პრობლემები აქვთ, ჩვენი პროექტის სხვა კომპონენტებით შევავსოთ ცენტრალურ დონეზე. გვაქვს ადვოკატირების ნაწილი პოლიტიკის დოკუმენტებს ვქმნით 4 წელს და ეს პოლიტიკის დოკუმენტები არის მორგებული იმ საჭიროებებზე, რაც ამ ადგილობრივ დონეზე აქვთ ადგილობრივ ფერმერებს. შესაბამისად, გვაქვს კიდევ სხვა კომპონენტი, ეს სამიზნე ორგანიზაციები ადგილზე სწავლობენ ღირებულება და ჯაჭვის ანალიზს აკეთებენ და როგორც წეგანი იყო ის როშეც საუბარი უეკლომა ყველაზე გააკეთა კახეთმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქტი, იმიტომ რომ არის მოთხოვნადი ევროპის ბაზარზე და რეგიონების მიხედვით არის შერჩეული ყველა ის გადამზადების თქვა კომპონენტი ან ინფორმირების კომპონენტი, რომელსაც ისინი საჭიროებენ. ონდრეის ამინდა დავსვაკითხო, ნებისმიერ პროექტი საბოლოო ჯამში კონკრეტული კრიტერიუმებით იზომება, რამდენად შედეგიანი იყო. თქვენი საზომი რა შეიძლება იყოს და შემდეგი ეტაპისათვის რას ელოდებით, რა გინდათ რომ შედეგად მიიღოთ და რითი გაზომავთ ამ ყველაფერს? We will measure it in a number of ways. რამდენიმე საზომის გამოყენება შეგვიძლია. ერთ-ერთი გახვალ სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით, ანუ როგორ ესმის სამოქალაქო საზოგადოებას DCFTA-ის მოთხოვნები, როგორ შეიძლება ინფორმაციის მიწოდება მიტანა ფერმერამდე და ეს ხაზი უნდა გაგრძელდეს პროექტის ბოლომდე და შემდეგ ფერმერების დონეზე როცა ვსაუბრობ, ჩვენ შეგვიძლია გავზომოთ წარმატება იმითი, რომ მივხვდეთ თუ რა დოზით ხდება ინოვაციური პრაქტიკების დანერგვა მათ მხრიდან, როგორ აკმაყოფილებენ ევროკავშირის სტანდარტებს და სამთავრობო რეფორმების მოთხოვნებს და ბოლო იმის გამო რომ არსებობს ადვოკატირებისა და პოლიტიკის კომპონენტი, უნდა ჩვენ საზღვრავთ რამდენად შესაბამისი სამინისტროები და უწყებები ითვალისწინებენ იმ საკითხებს, რომელსაც ფერმერები წერენ. პრინციპში რო ვთქვათ, რომ ორსაფეხუროვანი მიდგომა არის, ანუ ერთის მხრივ ფერმერების გაძლიერება და პრინციპში მეორეს მხრივ ადგილობრივი NGO-ების გაძლიერება შეგვიძლია ირიბ ბენეფიტად ჩავთვალოთ ამ პროექტის. Yes, that's correct. დიახ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია. თუმცა კიდე უნდა ვიკითხო ამ შემთხვევაში იმ მიმართულებით რა დამატებითი თქვათ აქტივობები ან კონსულტაციები შეიძლება მიიღონ ფერმერებმა იმ ადგილობრივი ორგანიზაციებისგან, რომლებიც წარმომადგენლები არიან რაიონებში. დიახ, ერთის მხრივ ჩვენ გეგმავდით რომ ამ საინფორმაციო რესურს მაგიდებზე იქნებოდა თვითონ მივიდოდნენ ფერმერები, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს არც ისე პოპულარული არის და ძალიან ცოტა ადამიანი აკითხავს მიუხედავად უამრავი შეხვედრის ამ დესკებს, ამიტომ ჩვენ შევცვალეთ მიდგომა და გადავწყვეტეთ, რომ სამიზნე ორგანიზაციებთან ერთად ველზე ჩავატაროთ საჯარო შეხვედრები, სულ მცირე სამი შეხვედრა უნდა დააორგანიზოს თითოეულმა ორგანიზაციამ და ეს შეხვედრები იქნება ადგილობრივ საჭიროებაზე მორგებული, ანუ ყველა რეგიონში განსხვავებული, ყველა მუნიციპალიტეტში განსხვავებული. დაპატიჟება ხდება თუ აქაც სულველის მიხედვით ძალიან ბევრს ცდილობენ ჩვენი სამიზნე ორგანიზაციები, ანუ კარდაკარის პრინციპი დარეკვით, ნებისმიერ საშუალებას თავენ იპოვო ადამიანი, ვისაც ჭირდება ამ ინფორმაციის მიღება, ხშირ შემთხვევაში მათ თავადაც არ იციან, რომ შეუძლიათ ასეთი დამატებითი ყველა საშუალებას იყენებენ ამისთვის და ვფიქრობ, რომ ხშირად ძალიან უჭირთ, ძალიან ბევრი გამოწვევა არის, თქვათ, ამ ინფორმირებულობის კუთხით, მაგრამ მაინც ართმევენ თავს და ჩვენ საჯარო შეხვედრებზე 40, თქვათ, 50 კაცს მობილიზება ხელსაყრელში არ არის ადვილი, მაგრამ ისინი ახერხებენ. იმედი მაქვს, რომ კონკრეტულ შედეგებს აუცილებლად საქმიანი დილის მაყურებელს უახლოეს მომავალში გავაცნობთ. მადლობა პირველ რიგში გოგა ასკურავას ცენტრს იმისათვის, რომ გვეხმარებოდა საუბრის ჩვენი მაყურებლისთვის ქართულ ენაზე სრულყოფილად მისატანად. მადლობა სტუმრებს მოსვლისათვის. ონდრეი ნადბორკინი, ორგანიზაცია People in Need-ის საქართველოს მისიის წარმომადგენლობის დირექტორი და ნანა ფერაძე, People in Need-ის DCFTA-ის პროექტის მენეჯერი იყვნენ საქმიანი დილის სტუდიაში. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. სარეკლამო პაუზა გველოდება და დაგიბრუნდებით მალე.
უკვე მეორედ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ სოფლიო ბანკის პროექტის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის ფარგლებში თანადაფინანსების გრანტების პროგრამა გამოაცხადა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველოში საერთაშორისო პოტენციალის მქონე ინოვაციური პროდუქტების და მომსახურების შემუშავება, ათვისებისა და კომერციალიზაციის გზით ინოვაციების და ინოვაციური საწარმოების წახალისებისთვის ახალი შესაძლებლობა ჩნდება. პირველ ჯერზე სააგენტოში შესული 122 განაცხადიდან პროგრამას 18 გამარჯვებული ჰყავდა, რომლებსაც თითოეულს ცალ-ცალკე 100,000 ლარის ფარგლებში ფულადი გრანტი გადასცეს. ვის შეუძლია ამჯერად კონკურსში ჩართვა და რა ეს გულისხმობს თანადაფინანსების კომპონენტი? ავთანდილ კასრაძესთან უნდა განვაგრძოთ საუბარი სტუდიაში საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი შემოგვიერთდა. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში ბევრი ფინალისტი და არა მხოლოდ ფინალისტები გავიცანით საქმიანი დილის სტუდიაში და ბევრი საინტერესო პროექტიც გავიგეთ მათგან, რასაც ისინი განახორციელებენ და მომავალში გეგმავენ რომ განავითარონ. ამჯერად იცვლება თუ არა რამე თანადაფინანსებაში და ვის შეუძლია პირველ ეტაპზე, ვიდრე ფინალისტები გვეცოდინება, შესარჩევ ტურში მონაწილეობის მიღება და რა ფორმით შეიძლება განაცხადების წარმოდგენა? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით დიდი მადლობა გადაუხადოთ თქვენს ტელევიზიას იმისთვის, რომ მუდმივად მხარს უჭერთ ჩვენ ყველა პროექტებს და რაც ყველაზე მთავარია, როგორც თქვენ თავად აღნიშნეთ, არა მარტო ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს, არამედ ჩვენს ბენეფიციარ სტარტაპებს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათ შესახებ ბევრმა ადამიანმა გაიგოს და ეს სფერო კიდევ უფრო პოპულარული გახდეს და მეტი ადამიანის ჩართვა მოვახერხოთ ინოვაციური ეკოსისტემის განვითარების პროცესში. რაც შეეხება თავად საგრანტო დაფინანსების პროცესს, ისევ ანალოგიური საგრანტო პროცესია, რომელიც ჩვენ წელს მაისში დავხურეთ პირველი ეტაპი, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, განგრძობადება და მუდმივობა ამ პროექტის შენარჩუნებულია. ჩვენ ვაპირებთ, რომ ყოველ წელიწადს 2 ასეთი საგრანტო პროგრამა გქონდეს, რაც იმის შესაძლებლობას მოგცემს, რომ კიდევ უფრო ახალი სტარტაპ კომპანიები წავახალისოთ და მოხდეს მათი ჩართვა ინოვაციების ეკოსისტემის განვითარებაში. ერთადერთი განსხვავება, რაც წინა საგრანტო პროგრამასთან აღწევად და საგრანტო პროგრამას არის ის, რომ იგივე კომპანიებს არ შეუძლიათ მიიღონ დაფინანსება, ვინც წინაზე მიიღო მონაწილეობა, ეს არ ეხება 2016 წლის სტარტაპ საქართველოს, ვინც გამარჯვებულია, რა თქმა უნდა, ვინც მიიღო დაფინანსება, პირიქით, ვინც მონაწილეობა მიიღო, იმედი გვაქვს, რომ და ვერ გაიმარჯვეს მათ, განიცადეს სათანადო პროგრესი და ამჯერად უკვე მზად არიან დაფინანსების მისაღებად. მოგეხსენებათ, რომ წინა საგრანტო პროგრამაზე ჩვენ 18 სტარტაპი დავაფინანსეთ და მაშინ როდესაც შეგვეძლო 20 სტარტაპი დაგვეფინანსებინა, თუმცა საინვესტიციო საბჭომ, რომელიც არის შედგენილი სილიკონის ველიდან, ისრაელიდან, გაერთიანებულ სამეფოდან და სხვა სოფლიო წამყვანი ინოვაციების ეკოსისტემიდან ენჯელ ინვესტორებისგან, სწორედ მათ ჩვენ გითხრეს, რომ მხოლოდ 18 კომპანია არის მზად ამ ეტაპზე მისაღებად. ეს არ ნიშნავს, რომ სხვები ცუდი იყო. ეს არ არის ბიუჯეტის ათვისებისთვის. ჩვენ არა ვართ ორიენტირებული ფულის დახარჯვაზე. ჩვენ ვართ ორიენტირებული, რომ ვიპოვოთ საუკეთესო სტარტაპების საუკეთესო თვალსაჩინო. რადგან ფული ახსენეთ ბარემ სანამ დეტალებზე გადავიკითხავთ, რა არის საგრანტო პროექტის თლიანი ბიუჯეტი ამ შემთხვევაში, ამ მეორე ეტაპისთვის? ამ მეორე ეტაპისთვის არის 2 მილიონი ლარი, თუმცა სოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში ჩვენ 7 მილიონ დოლარზე მეც დავხარჯავთ ზოგადად ინოვაციური კომპანიების პირდაპირ დაფინანსებისთვის ამ შემთხვევაში, მაგრამ ამ კონკრეტული გამოცხადებული კოლისთვის არის 2 მილიონი ლარი გამოყოფილი. 2 მილიონი ლარი ეს არის სუბთაფული, რომელიც მიდის სტარტაპებში, თუმცა რა თქმა უნდა ინოვაციების ტექნოლოგიების აგენტო ბევრად მეც ხარჯავს, ბევრად მეტ ხარჯავს იმაში, რომ შეფასება იყოს სწორად და ასევე განაწილებს ჯამში ამ 2 მილიონს. და გამარჯვებულ სტარტაპებს, ყველა გამარჯვებულ სტარტაპს ეყოლება საერთაშორისო მენტორი და ამასაც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ქირაობს დამატებით იმ თანხისა, რომელსაც იღებს სტარტაპი. ეს არის soft დაფინანსება სტარტაპისთვის. სტარტაპი იღებს ფულს, შემდეგ იღებს განვითარების გზას, ასე ვთქვათ, და ამას უზრუნველყოფს საერთაშორისო მენტორი, რომელიც ამ სწავლების პროცესში იქნება შემდეგ და უკვე გამარჯვებულებს და რაც შეეხება მონაწილეებს, ყველა მონაწილეს აქვს
შესაძლებლობა და მართლა უნიკალური შესაძლებლობა მიიღოს უდიდესი გამოცდილება, მიიღოს უდიდესი თუნდაც შეფასება იმ პროფესიონალებისგან, ვინც მართლა იცის ამ საქმეს. რა აკლია, რა რისი გაუმჯობესება, იმიტომ რომ არ არსებობს ზოგადად ცუდი იდეები, უბრალოდ არ არსებობს ხშირად არ არიან მზადი მეტაპზე რომ მიიღონ დაფინანსება. გამარჯვებულია და სწორი მესიჯები შეუძლია გაიგოს ის შემთხვევა არის. რა თქმა უნდა, რომ გაუმჯობესოს შემდგომ თავისი პროექტი. ხოლი ვახსენეთ და მინდა რომ კონკრეტული თარიღები იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, როდიდან როდემდე შეუძლიათ მოგმართონ, რა არის ამისთვის აუცილებელი. არსებობენ სტარტაპები, რომლებიც ჩანასახის თქვა დონეზე არიან, რომლებიც უბრალოდ იდეა არსებობს და გუნდი არ არსებობს და ასე შემდეგ. რა ეტაპზე უნდა იყვნენ ისინი? უნდა ქონდეთ თუ არა უკვე საწყისი თქვა ნაბიჯები გადადგმული, ან რაღაცა ბაზა შექმნილი, ან საკუთარი ინვესტიცია განხორციელებული, იმისათვის რომ ამ პროექტში ჩართვის უფლება მიიღონ. რაც შეეხება თარიღებს, ჩვენ ორშაბათს 19 ნოემბერს საქართველოს ეკონომიკის სამართლიანი განვითარების მინისტრმა გიორგი ქობულიამ საღამოს 7 საათზე გამოაცხადა განაცხადების მიღება, სწორედ ეს არის ათვლის წერტილი და განაცხადების მიღება მთავრდება 28 დეკემბრის 23 საათსა და 59 წუთზე. შესაბამისად, მთელი 40 დღე აქვს აპლიკანტებს იმისთვის, რომ შემოიტანონ განაცხადი. რაც შეეხება რა ეტაპზე უნდა იყოს სტარტაპი, ამ შემთხვევაში ჩვენთვის მთავარია რომ ის თანხა რომელზეც აქვს განაცხადი შემოტანილი იყოს საკმარისი იმისთვის რომ ის პროექტი რომელიც შემოიტანა განხორციელდეს. გუნდის ყოლა არის აუცილებელი პირობა, მხოლოდ იდეა არ არის საკმარისი, იმიტომ რომ იდეები არ ფინანსდება არსად და იდეებს არ ვაფინანსებთ ჩვენ გვჭირდება იდეების განმახორციელება, იმიტომ რომ იდეები ბევრი არსებობს მთელ სოფლიოში, მთავარია რომ ჩვენ დავინახოთ, რომ ეს გუნდი, რომელიც არის შეკრული ამ იდეის ირგვლივ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. რაც შეეხება პირად ინვესტიციას, ეს თავდაპირველად არ მოითხოვება, თუმცა მოგეხსენებათ, რომ ეს არის თანადაფინანსების გრანტები და იმ შემთხვევაში ჩვენ თუ მივიღებთ დაფინანსებას, მათ უნდა უზრუნველყოს 10%-იანი თანადაფინანსება უკვე ამ პროექტის ფარგლებში. ზოგ შეიძლება ქონდეს უკვე პროდუქტი, ზოგ შეიძლება ქონდეს უკვე minimum viable product, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი მოთხოვნა. შეიძლება იყოს იდეა, გუნდი ძალიან ძლიერი და მაინც მიიღოს დაფინანსება, თუმცა რაც უფრო წინ არის წასული სტარტაპი, რა თქმა უნდა, აქვს უფრო უპირატესობა შეფასებისას, იმიტომ რომ უფრო მეტი მტკიცებულება აქვს ასევე ამ სტარტაპს ინვესტორთა საბჭოს წინაშე, რომ მათ უკვე შექმნეს რაღაცა კონკრეტული ბაზა, რომელზეც შეიძლება შემდგომ დაშინება და განვითარება. თანადაფინანსება მინდა რომ მომავალშიც გავშალოთ. თუ კი ისინი ხდებიან ფინალისტები, თუ კი ისინი ხდებიან გამარჯვებულები, აი წინა პრაქტიკიდან გამომდინარე, გაცემული თანხის უკან დაბრუნების რა ვალდებულებები არსებობს, თუ არსებობს ასეთი, როგორ ხდება თანამშრომლობის გაგრძელება მომავალში და მეორე მხრივ კონტროლი თქვენგან ინვესტიციად ჩადებული საკმაოდ დიდი მოცულობის თანხისა, როგორ იხარჯება და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს პროექტი როგორც მოგეხსენებათ, მსოფლიო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება და სწორედ ამ მსოფლიო ბანკის დაფინანსება მოგცათ ჩვენ შესაძლებლობა, რომ ჩვენი პროგრამა გადაგვექცია საგრანტო პროგრამად, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი ვალდებული არ არიან ფული დააბრუნონ. ჩვენ ეს არის გრანტი, რომელიც არ ბრუნდება, ჩვენ წელში არ შევდივართ ამ კომპანიებთან და ეს არის უნიკალური რესურსი მათთვის, რომ განავითარონ თავიანთი სტარტაპი. მონიტორინგი ხდება უმკაცრესად. აბსოლუტურად ყველა თეთრი კონტროლდება შესაბამისი დანაყოფების მიერ, რაში იხარჯება, არის კვალიფიცირებული, რა არის მიზნობრივი ხარჯი, რა არის არამიზნობრივი ხარჯი და რაც შეეხება თანადაფინანსებას, 10%, რომელიც მოითხოვება, ჯერ უნდა ჩარიცხონ თავიანთი 10% იმ კომპანიაში და შემდგომში მოხდება ჩვენი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ჯგუფი ახორციელებს ყოველდღიურ მონიტორინგს, თუ როგორ მიმდინარეობს იქ პროცესი და ასევე რაც კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანია, რომ ფინანსური მონიტორინგია ჩვენი მხრიდან, რომ სწორად ხდებოდეს ეს ხარჯვა, მაგრამ ასევე არანაკლებ და უფრო ჩვენ არ გვინდა ვიყოთ რაღაც მკაცრი დირექტორის როლში, რომელიც ასე ვთქვათ, ჯოხით უყურებს რამე სულჩე პირიქით, ან ჩვენ მათ ვეხმარებით. ერთი რომ რა თქმა უნდა კონტროლი მნიშვნელოვანია, მეორე რომ რაც აღნიშნე რომ ჩვენ იმიტომ დავუქირავეთ მათ საერთაშორისო მენტორები, რომ ასწავლონ სწორად როგორ დახარჯონ ფული. თუ ჯერ არ არის რაღაცისთვის მზად, არ გააწიოს ის ხარჯები, იმიტომ რომ ჯერ სხვა რაღაცა უნდა გააკეთოს, განვითარდეს იმ ეტაპზე და შემდგომში გადადგას ეს ნაბიჯი. ან ეხლა უკვე უნდა დაიწყოს გამოცდილება, ანუ გადახარჯვის ან რაღაც არავით არის, იმიტომ რომ ძალიან, ასე ვთქვათ,
ეს პროცესი ისე გვაქვს ჩვენ ასე ვთქვათ ორგანიზებული, რომ სტარტაპებისგან ჩვენ გვაქვს მაქსიმალური ნდობა ყველა ეტაპზე. როგორც შეფასების ეტაპზე, იმიტომ რომ მათი ციან რომ პროფესიონალები ყავს, ასევე მენტორების დონეზე, იმიტომ რომ მათი ციან რომ ერთ-ერთი საუკეთესო მენტორები ყავთ მათ. და შესაბამისად, მათ არა აქვთ საფუძველი სხვანაირად მოიქცეს. ანუ არალოგიკურიც არის და ჩვენ არ ვსაუბრობთ არალოგიკურად ამაზე, ჩვენ ვსაუბრობთ ინოვაციური იდეების მქონე ერთ-ერთ გამორჩეულ ქართველ ახალგაზრდებზე. შესაბამისად, მათ ნამდვილად მათთან ესეთი სახის პრობლემები საერთოდ არ გვაქვს და პრაქტიკაში არ ყოფილია და იმედია არც გვექნება ამ მიმართულებით. წარმატებას გისურვებთ და ყველა იმ ახალგაზრდას, ვინც დაინტერესებული არის ამ პროექტში ჩართვით და რა თქმა უნდა გლობალურად მნიშვნელოვანი ინოვაციური პროდუქტების შეთავაზებისათვის არა მხოლოდ საქართველოსთვის, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ავთანდილ კასრაძე, საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში 28 დეკემბრამდე გაქვს თქვენ ვადა იმისათვის რომ ამ პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა გამოიყენოთ. ჩვენ საქმიანი დილის დასრულებამდე კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ბლოკი გველოდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ტერასა ჯგუფი. თბილისი წელს პირველად საერთაშორისო კონფერენციის ჭკვიანი შენობა სწრაფვა საინჟინრო და ტექნოლოგიური სრულყოფისაკენ მასპინძელია. ფორუმი, რომელიც პარტნიორი CT ინსტიტუტი საქართველოს გახდა, მონაწილეებს საშუალებას მისცემს მოისმინონ პრეზენტაციები მსოფლიოს ისეთი წამყვანი სამშენებლო ტექნოლოგიური და საკომუნიკაციო კომპანიების წარმომადგენლებისაგან, როგორებიც არის მაგალითად Bluetooth, ABB, Honeywell, IBM, Knauf და ასე შემდეგ. საინტერესო 2 დღე იქნება დეველოპერული სექტორისათვის დედაქალაქში და ამას რა თქმა უნდა ლიკა ქარდავა ვერაფრით გამოაკლდებოდა. დღეს მისი რუბრიკაც ასე დისტანციურად შედგება და პირდაპირ ეთერში ბილტმორიდან შემოგვერდება ლიკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს ამჯერად თბილისი მარიოტიდან, სადაც მიმდინარეობს საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება ენერგოეფექტურ ჭკვიანი მდგრადი შენობების შექმნას და მათ განვითარებას. დღევანდელი კონფერენციის თემა, როგორც შენახსენე, ჭკვიანი შენობა სწრაფვა ტექნოლოგიური სრულყოფილებისკენ. მე შესაძლებლობა მომეცა, რომ ასე ვთქვათ, დღეს რესპონდენტებად მყავდნენ ორგანიზატორები აი ამ ღონისძიების, ისევე როგორც ოქროს სპონსორები
პროფესორი და მაყურებლისთვის წარვადგენ და უფრო დეტალურად გავივლით თუ რომელ სპიკერებს აერთიანებს ეს ღონისძიება და რა მნიშვნელობას ატარებს. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან შალვა ძიძიგური, რომელიც ინოვაციური ბიზნეს გადაწყვეტილებების ცენტრის დამაარსებელია და ასევე დირექტორი და ასევე დავით ქევანიშვილი, რომელიც BK Capital Construction-ის პროექტების მართვის განყოფილების ხელმძღვანელია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა პირველ რიგში შალვა ამ ღონისძიების დაორგანიზებისთვის. Property Georgia-სთვისაც საკმაოდ დიდი პატივია, რომ წილად ერგო ერთ-ერთი პარტნიორობა ღონისძიების და შემიძლია ვთქვა, რომ უპრეცედენტოა ეს ღონისძიება სპიკერების შემადგენლობიდან გამომდინარე, თუნდაც იგივე IBM-ის, Siemens-ი, Bluetooth-ი, Zaha Hadid-ის არქიტექტურული ბიურო და მხოლოდ ესენი არ არიან მონაწილეები, უფრო დეტალურად რომ მოვუყვეთ მაყურებელს, საიდან შეიქმნა ეს იდეა და რა თემებს აერთიანებს ეს კონფერენცია. დილა მშვიდობის სადიკა, მივსწავლეთ თქვენს ერთგულ მაყურებელს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, დღევანდელი კონფერენცია არის პირველი შემთხვევა, რომელიც სტარტდება საქართველოში და ის ეძღვნება ჭკვიანი შენობის კონცეფციას. ზოგადად ჭკვიანი შენობის კონცეფცია ბევრ რაღაცას გულისხმობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს დეფინიცია მიმართულია იმისკენ, რომ მინიმალური კომუნალური და ოპერაციული დანახარჯები მაქსიმალურად კომფორტული გარემოს შექმნა, როგორც მობინადრეებისთვის, ასევე საოფისე შენობა ნაგებობებში. ეს კონფერენცია მაღალი წარმომადგენლობისაა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ყავს სპიკერები, ამ პრეზენტაციებს ჩაატარებენ ისეთი წამყვანი ტექნოლოგიური კომპანიების წარმომადგენლები, როგორც არის IBM, Bluetooth, Siemens, ABB, ასევე წარმომადგენლები ყავს არქიტექტორი Zaha Hadid-ის ცნობილი საარქიტექტურო ფირმიდან, რომელიც ჩაატარებს მნიშვნელოვან პრეზენტაციას იმ თემაზე, თუ როგორ უნდა მოხდეს არქიტექტურული გადაწყვეტილება ჭკვიანი შენობა ნაგებობების. ზოგადად თემატიკა მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქართული რეალობისთვის, იმიტომ რომ უკანასკნელი წლების განმავლობაში სამშენებლო სექტორი აღმავლობას განიცდის. ეს ერთი მხრივ კარგია, იმიტომ რომ ქმნის ეკონომიკურ აქტივობას და ეკონომიკურ განვითარებას მნიშვნელოვნად უწყობს ხელს და რადგან ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, მაგრამ მეორე მხრივ ის ახალი გამოწვევების წინაშე აყენებს სამშენებლო დეველოპერ კომპანიებს. გამომდინარე იქიდან, რომ მოთხოვნები საყოფაცხოვრებო და ბიზნეს გარემოს შექმნის სტანდარტებზე მოთხოვნები ნელ-ნელა იზრდება. შესაბამისად, ის სამშენებლო დეველოპერ კომპანიები, რომლებსაც სურთ იყვნენ წარმატებული და ლიდერები ამ სფეროში, მათ ამ გამოწვევებს უნდა უპასუხონ ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვით. შალვა, ნამდვილად აღნიშნავ, რომ ძალიან დროულია ეს ღონისძიება და თემაც, რადგანაც ეს არის ის გამოწვევა, რაც სექტორმა უნდა მიიღოს იმისთვის, რომ მომავლის ტექნოლოგიებს და მომავლის მდგრად მშენებლობის ტემპებს, ასე ვთქვათ, დაეწიოს. ასე რომ ნამდვილად აქტუალური თემაა. ინტერესის საქართველოს დეველოპერების მხრიდან საკმაოდ მაღალი იყო. მათი მხარდაჭერით მოხდა კიდევ ის, რომ ეს ღონისძიება ჩატარებული იყო საქართველოში ასეთი მაღალი დონის და აქვე მინდა ვისაუბრω ამ შემთხვევით და პირადად მადლობა გადაუხადო ბატონ დავის და მის კომპანიას BK Construction-ს, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ერთ-ერთი პირველი ინიციატორები, რომელსაც მხარდაჭერა აღუდგეს ამ კონფერენციის, ასეთი მაღალი დონის კონფერენციის საქართველოში ორგანიზებისთვის. იყვნენ სხვა პარტნიორებიც, რომლებიც ასევე ენთუზიაზმით იყვნენ ჩართული ამ მომზადების პროცესში, ეს იგივე Property Georgia და დიდი მადლობა თქვენ ლიკა, ასევე Finance in Motion და Bluetooth-ი, მათი რეგიონალური წარმომადგენელი ევროპიდან, ისინი საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩართული ამ კონფერენციის თემატიკის შემოშევებაში და ორგანიზებაში. შესაბამისად, მე მიმაჩნია, რომ ეს კონფერენცია საკმაოდ დროულია, საკმაოდ საინტერესო ქართველი სამშენებლო კომპანიებისთვის და დეველოპერებისთვის და ისინი გაეცნობენ იმ უახლოეს ინოვაციურ ტექნოლოგიებს, რომელსაც ეს ლიდერი კომპანიები უკვე ქმნიან და რომელიც შეიძლება ქართული ბაზრისთვის საინტერესო და გამოსადეგი იყოს. ნამდვილად საინტერესო დღე გველის წინ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დავით, რომ ხართ ჩვენთან ერთად და აი ამ არაჩვეულებრივ ღონისძიებას, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა გამოუცხადეთ. რატომ აირჩიეთ, ასე ვთქვათ, ჭკვიანი შენობების თემატიკა და როგორია თქვენი კომპანიის როლი, თქვენი BK Capital Construction-ის როლი აი ამ მიმართულების განვითარებაში? მოგესალმებით, მივისალმებ მაყურებელს. პირველ რიგში თუ მაქვს საშუალება მოკლედ გადაცნოთ კომპანიის ისტორიას. BK Construction-ის გააჩნია 25 წლიანი ისტორია. ეს ისტორია იწყება მოსკოვიდან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რა პერიოდიც იყო 90-იანი წლებიდან ქართულმა საინჟინრო ტექნიკურ პერსონალმა იქ შექმნა ძალიან დიდი ბაზა. მიიღო მაღალი ხარისხის ზონა, მაღალი ხარისხის გამოცდილება და 2007 წლიდან დაბრუნდა საქართველოს სამშენებლო ბიზნესში.
და აქაც 2007 წლიდან წარმატებით დაიწყო ოპერირება საქართველოს ბაზარზე, შექმნა უამრავი საინტერესო პროექტი, როგორც ეს არის არსებული შენობების რეკონსტრუქცია, განახლება, ისევე ახალი შენობების. 2017 წლიდან BKI კაპიტალი გაერთიანდა უმსხვილეს სამშენებლო დეველოპერულ კომპანიასთან ემკვადრათა, რითაც შეიქმნა საქართველოს ბაზარზე უპრეცედენტოდ დიდი მასშტაბის მქონე დეველოპერული და სამშენებლო კომპანია. სწორედ რომ ემკვადრატი და Vega Construction ერთად არიან ამ ბაზარზე დიდი სამშენებლო კომპანიები, ამიტომ ჩვენ წინაშე ძირითადად ამოცანა დგას ისე რომ შეიქმნას ისეთი თანამედროვე ტიპის საცხოვრებელი მოსახლეობისთვის, სადაც თავს იგრძნობენ კომფორტულად, სადაც მოსახლეობა მიიღებს დროის და რესურსების დანაზოგს. ეს დროის და რესურსების დანაზოგი მიიღება, მიიღწევა თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვით, როგორიც არის ეს ენერგოეფექტური შენობები, ჭკვიანი შენობები და ასე შემდეგ. დავით, აქვე ჩაგეძიებით, რამდენად გაქვთ თქვენ უკვე პრაქტიკაში მსგავსი შენობების შექმნის გამოცდილება? ჩვენ პრაქტიკაში გვაქვს მსგავსი შენობების გამოცდილება უკვე რამოდენიმე წელია ვახორციელებთ ენერგოეფექტური შენობების მშენებლობას. ეს გამოისახება იმით, რომ ვიყენებთ თანამედროვე ისეთ მასალებს, რაც გვაძლევს შენობების დაახლოებით 20% ენერგოეფექტურობას. ეს არის თანამედროვე შენობები, რასაც ჩვენ თავაზობთ დღევანდელი საცხოვრებელ თუ ვთქვათ საცხოვრებელს, ისე სასტუმრო შენობებს, ისევე ეხება ოფისებს. თანამედროვე შენობების მოთხოვნებს ნელ-ნელა ფეხს უბავთ და მივიდივართ იმ სტადიაზე, რომ დააკმაყოფილოს და მოსახლეობამ მიიღოს კომფორტული საცხოვრებელი და მიიღოს ენერგოეფექტური შენობები. განსაკუთრებით ეს ჭკვიანი ტექნოლოგიები, რასაც ეძღვნება ეს ჩვენი კონფერენცია, ხელშესახებად გამოიყენება სასტუმროების დაპროექტების დროს და სასტუმროების ოპერირებისას. ესეთი არის მაგალითად BMS შენობების, BMS სისტემები, LMS სისტემები, access კონტროლები, რაც აუცილებელი არის სასტუმროს ოპერირებისთვის, რომ მივიღოთ ხალისხიანი და კომფორტული შენობები. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო წარდგინებისთვის, თქვენი როლის და ხედვის, ასე ვთქვათ, გაზიარებისთვის. წარმატებას გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. შალვა, კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიების, სფეროსთვის მნიშვნელოვანი ღონისძიების დაორგანიზებისთვის. წინ ძალიან საინტერესო სპიკერების გამოსვლები გველის. მე კი დროებით გემშვიდობებით, მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკას და მის სტუმრებს საინტერესო საუბრისათვის. ორდღიანი კონფერენცია სწორედ ახლა იწყება და გაგრძელდება ხვალინდელი დღის ჩათვლით. დარწმუნებული რომ ბევრ საინტერესო ამბავს მიიღებენ დეველოპერები და რა თქმა უნდა ჩვენი მაყურებლისთვისაც მოგვიანებით გაზიარებული იქნება საინტერესო გზავნილები. ლიკა ქარდავა იყო საქმიანი დილის რუბრიკაში წარმოდგენილი. ჩვენ კი ამით ეთერს ვასრულებთ. წინ ძალიან საინტერესო დღის ამბების გამოშვება გელოდებათ. ქალების ნარატივის ეთერი და რა თქმა უნდა საქმის კურსი, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ბედნიერ დღეს გისურვებთ.